Sanam berserkeri scurebas daicept, vicit, ce-mi zolas de dihani elodit. Pero livlis, nahaut, kedevertauvis abzolas, da, ce-mi scamar jovas gamas ringze. Aseve minda githat, kedevertim nisholoni informația. Ma ureblebis, samozdat procent, argaut gamas YouTube arhi gamozerili. Logic odot, gamoice rot. Gamas YouTube arhi, da, aseve gamoquet, sva socialur celebși. Ahlaki dat cuit umagresi sanahaut. Მეგობრებო. გილოცავ დღევანდელ დღესასწაულს. გილოცავ ასევე ჩვენს ტესტოსტერონის ზეიმს. Და მინდა მადლობით დავიწყო ჩემი სიტყვა დღეს. Უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა ჩვენს სპონსორს, კომპანია LeaderBets. Უღრმესი მადლობა ასევე კომპანია Ambols. Და მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი მერჩი შეგიძლიათ stretch წერტილი გეზე იყიდოთ. Ასევე მინდა ყველას დიდი მადლობა მოგახსენოთ მომზანებისთვის და დაფასებისთვის. Მადლობა ყველას, ვინც online გვიყურებთ. Და რა თქმა უნდა, ჩვენს YouTube მაყურებლებსაც დიდი მადლობა. Უკვე 65000-ზე მეტი გამომწერი ვართ YouTube-ზე. Და რა თქმა უნდა, მეტი გვინდა, ამიტომ აქვე დაასტოპე ვიდეო, დალაიქე, გამოიწერე ჩვენი არხი და დატოვე შენი აზრი კომენტარში. Მე კი გავაგზელებ და წარვადგენ ჩვენს დღევანდელ მსაჯების სასტავს. ჩვენი მთავარი მსაჯი გიორგი დოლიაშვილი. მსაჯები ნიკა ჩიტიშვილი. გიგა გიგაური. Da, გამას ხალხისთვის ძალიან საყვარელი მსაჯი რინგზე განუმეორებელი ლევან ნულაპარაკობ ციკლაური. Da, ჩვენს მებრძოლების ჯანმრთელობაზე დღეს უზრუნველყოფს გიორგი მედრეველი. Ha, არ გავწელოთ დრო და წარვადგინოთ პირველი წყვილი. Მზად ხართ? Სულ ორიო დეწამში გამა ბერსერკერი იწყება, ამიტომ ვერ გძნობ, მზად ყოფნას ვერ გძნობ. აი ასე, არა უშავს. Მაშ ასე. Პირველი წყვილი, გამას რინგზე დებიუტანტი. მაგრამ თვითონ მთელი ცხოვრება ვარჯიშობდა, როგორც იძახის. Და ასევე გამოცდილი მოკრივე გიორგი.
Galandia! Georgi Galandia, megobrebo! Georgi Aris, 20 წლის! 65 კილოგრამი, მისი სიმაღლეა 174 სანტიმეტრი და გამასრინგზე ის არის დებიუტანტი, გიორგი კალანდია! გიორგი დღეს გამასრინგს გაიზიარებს ჩვენს უკვე საყვარელ ადამიანთან, გიორგი! Babu! Dirvalite! Babu arvis gamastili mokrive! Misi asakia 25 წელი. Misi simaghle 165 cm. Kamas ringze man chaatara ukve tsamagari bzola. Georgi Babu! Pirvalitze! Didi khani dautmelo. Ese ro tsva sam an sanakhaubri. Bzola da sarvis sat. Amitamot tsava geomoda naraushaus. Pirvali raundi ukve itsxeba. Ჩვენი გოგონა გამოვიდა უკვე გამოაცხადა პროგრამამდე. ბრძოლები საკმაოდ დადებული არიან, როგორც გითხარით, გარეთქარ ის ის დროით უკვე 9 საათი დაიწყო, არა 10 საათი დაიწყო უკეთრევად, 20 გრადუსი სიცხეა, მაგრამ ჩვენთან არის ალბათ 100 გრადუსი სიცხე. ან ძალიან ცხელა, ეს არის იმისგან გამომდინარე პირობები, ჩვენი ბრძოლები არიან საკმაოდ დადებული, ჩვენც იმედი გვაქვს, რომ კარგი ბრძოლა იქნება, საკმაოდ სანახაობრივი ბრძოლა იქნება. აი, ახლა ბრძოლები პირისპირ დადგნენ, ჩვენი რეფერი ხსნის წესებს და უკვე დაიწყება ბრძოლა. საჯი! პირველი რაუნდი! ფოლ! დაიწყო ბრძოლა. საკმაოდ აქტიურად დაიწყო ბიძიმ, საკმაოდ აქტიურად, ძალიან ძლიერი დარტყმები მიდის. იცავს თავს გიორგი. კარგი დაწყება. იმედია, კარდიო ეყოფა ბიძის. იმედია ეყოფა, რადგან საკმაოდ არის ჯეროვი ხელი. აქტიური ძალა მიდის ნამდვილად. საბურავები. ხელი გაუსაბურავი ის მიმართ. აქტიურად. ალბათ მალე. სტოპ. არჩიდავ. ორივე ხელით ნუ იჭერ. განაცალა. დაიწყო ისევ. ისევ სანახაობრივ ბრძოლას სტავასობს ჩვენი ვეტერანი. როგორც ვამბობდი, ოდნავ დაღლილობა ეთხობა. ეს ალბათ თვითონაც იცის, სადმე დაზოგოს ძალები. თავიაცია. ოპონენტი ჯეჯერობით იცავს თავს. ძალიან კარგია. მოძრაობა არის მთელს გამას რინგზე. აი, საკმაოდ კარგი დარტყმა გაატარა. კარგია. ძალიან დაიძაბა, რამოდენიმე დარტყმა თუ გაატარა, შეიძლება დამთავრდეს კიდევაც ბრძოლა. არა, აუზა არის. ჩემი აზრით, არასაჭირო აუზა არის. აი, ზუსტად ამ დროს ჭირდებოდა გამძლეობა, რომ უფრო გაიგზანებინა დარტყმები, რადგან მეტოქეს უკვე ეთყობა სისხლი. ამდენადაც ჩანს. გამოზომილი დარტყმები ჯერჯერობით არ მიდის უფრო დაცვაში. დისტანციური ბრძოლა არის. დაიღალა. ძალიან კარგი დარტყმა განახორციელა ჩვენმა ვეტერანმა. შენიშნა მისცა. და ისევე განაახლეს ბრძოლა. საკმაოდ ძლიერ დარტყმას იღებს ან საკმაოდ. შესაძლებელია ეს ტაქტიკური სვლაც იყოს. ესეც არის, დიახ, რომ დამთავრდა, შეიძლება ტაქტიკური სვლაც იყოს, რომ დააღალოს ოპონენტი და შემდგომში გადავიდეს.
როგორც თქვენ უკვე გიორგი კალანდი არის გამოცდილი მოკრივე და არც გიორგი კირვალიძე არის ნაკლები, ისიც საკმაოდ გამოცდილი მოკრივე არის, მაგრამ პირველ რიგში, პირველ რაუნდში ჩვენ ვადევნებით თვალყურს უფრო ცოტა მეტად სანახაობრივს სპორტსმენებს დაეთყოთ ახლა დაღლა იმედია მეორე რაუნდში იქნება უფრო მეტად სანახაობრივი, რადგან გარკვეული დაზიანებები აღინიშნება სახეზე. იმედია გააგრძელებს გიორგი კალანდია შეტევას. დაიწყო მეორე რაუნდი. ისევ აქტიურობს გიორგი კირვალიძე. საკმაოდ აქტიურად. აი სტავაზობს ოპონენტს რომ იგი დამარტყიო, იწევს, კარგი დარტყმებია. ოჩა დაცვაში ხდება. გიორგი კალანდიას ალბათ მოუწევს გააქტიურება, რადგან ესე პირველი რაუნდი ჩემი აზრით მან წააგო. ჩემი აზრით მეორე რაუნდში ესე თუ განაგძო მის ციკლზე არ დაასხავს წყალს არავითარ შემთხვევაში. აქტივობა. აი ახლა გამოზომეს დაკნებიდას. დაცვაში იწევს. პირვალიძე იწევს გიორგი. თავად გადავიდა შეტევაში. კარგი დაკნები იყო აცილა. აქტივობა. ახაც მოუწოდებს ამაში. მოწინააღმდეგის კუთხეები ძალიან დაძაბულები არიან. არ აძლევენ რჩევებს. ახლა კინჩი არიან ჩვენი მებრძოლები. აი კარგი დარტყმებია, ძალიან კარგი დარტყმებია, უნდა განაგძოს. ირვალიძე უტყავს. კალანდია მხოლოდ იცავს თავს, ისიც მგონი არასაკმარისად ყველა დარტყმება. ალბათ დრო არ უკვე რომ განაგაცალკევოს, მაგრამ დარტყმები მიდის და შესაბამისად იმიტომაც არა ცალკევებს ახლა რეფერი. ჩვენი გამოცდილი რეფერი ლევანი. არა, განაცალკევებია, რადგან უკვე დარტყმები შეეწყდა. არა, დაიღალნენ. უფრო მეტად დაეწყო დარტყმებია. უფრო მეტად დაეწყო. დაღლა. ვალიძეს, ახლა დაცვით პოზიციაშია გადასული. ცოტა თიგა აქტიურდა. კალანდაძე. კი, ვალიძე დაიღალა ამ დენი დარტყმების ფონზე. კალანდია უკაცრავად დიდი ბოდიშით. ვარი შემეშალა, რადგან საკმაოდ მეც დაძაბული ვარ და ჩართული ვარ ბრძოლაში. საკმაოდ. ესეთი ეს ნაკლებად დაუწერენ გულას. ეს რა თქმა უნდა ჩემი პერსონალური აზრი არის. მეც ასე ვფიქრობ. ეხლა ისვენებენ, მესამე რაუნდი იქნება. იღებენ რჩევებს, გარკვეულ რჩევებს თავისი კუთხიდან მებრძოლები და იწყება მესამე რაუნდი. მესამე რაუნდისთვის უკვე უნდა საკმაოდ გააქტიურდეს კალანდია, საკმაოდ ან ნოკაუტი. თორემ სხვა ჩემი აზრით უკვე აღარაფერი აღარ შოლის, რადგან პირველი ორი რაუნდი საკმაოდ აქტიურად და აქტიური დარტყმებით დაიწყო და განაგძო პირვალიძემ. აი ეხლაც საკმაოდ კარგი დარტყმებით ეხლა შევიდნენ კლინჩში. ალბათ განაცალკევებიან თუ დარტყმები აღარ იქნება. რეფერი აძლევს შენიშნოს რომ ნუიჭერო, ეგრეც მოხდა. განაცალკევეს, ეხლა განაგძობენ, განაახლებენ ბრძოლას, ისევე კირვალიძემ რამოდენიმე დარტყმით, მაგრამ აცილა ოპონენტს. ისევე კლინჩი არიან. ისევ კალანდია აქტიურობს, ისევ საკმაოდ. არა, კირვალიძე აქტიურობს, კალანდია სამწუხაროდ ჯეჯრობით იცავს თავს და მაინდამაინც კარგად ვერა სამწუხაროდ. ადი ბიჭია. ისევე დარტყმებით განაახლა ბრძოლა კირვალიძემ. ისევ კლინჩი არიან და კირვალიძე ცდილობს დარტყმებს ეფს რაიონში. ისევე ურტყავს.
სულის დარტყმების რადიუს ძალიან კარგად მუშაობს ახლა კირვალიძე საკმაოდ კარგად მუშაობს მესამე რაუნდიც მისი აქტივობით არის განაცალკევა ახლა რეფერიმ ნენელა უკვე დასასრულს მიდის მესამე რაუნდი საკმაოდ კარგი დარტყმა დაუტარა დეფასი არ დაარტყა ისევე უტყავს კირვალიძე ისევე უტყავს აქტიურია საკმაოდ აქტიურია და კალანდია სამწუხაროდ ისევე იცავს თავს და ისეც კარგად ვერ იცავს. უკვე გარკვეული დაზიანება აქვს. კალანდიას გარკვეული დაზიანება აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ორივე სპორტსმენი დაიღალა, მაინც კირვალიძე აქტიურობს. უფრო მეტად აქტიურია. Dai, dam tau dam, esame raunis. Nika Albert Shanks, Cina Bzolas, Estrebodi, Roca, Magdros, Kirolidzem, Argi Bzolas, Mut Kalaza, Magra, Mut Prometa, Cana Haubri. Mașase, ambrzolași ki, kamas, sajabis, ertoblivi, gadat svetilevit, kamar džebulia, babu, Georgi, Kirvalidze! Samive raundi, albat, samive raundi, mises, ჩვენს babus, argi oponenti qavda, magram ratomgats ar aktivobda sakmaot. Biçebo. Xo, samtsukharot. Imedia shemdgomi bzola. Vitkhari 2 odesik po, ar taxvite. Es gakvetulad ekneba. Gaguziaret emotsiebi. Kalandias da uke shemdgom igi gam. Pirveli shi mogesalmebit qelas ak mobdzanebul sazogadoebas. E dimalova. Samora istashi. Didi pativitsebit chem. Oponents, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ, ამი დასასრული არ არის. შეგიძლია მოემზადო, გამომიწვიო მიახავა. შეგიძლია ვიბრძოლო, ისე და კარგი. პირველიძე როგორც ყოველთვის ნიკა ძალიან აპლოდისმენტები. განსხვავებული. მისი აგრესია არის და არ მინახავს და ეხლაც თბილად მოიხსენია. ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო. დღეს ჩემ რაიონში, ჩემმა სოფელმა ფეგბურთში თასი მოიპოვა მინდა აქედან. Moulosos uquela, genatsalet biçebo magredi kha. Chvens ulotsats. Didi madloba kide gamaz am organizatsias, romelis gvadlev shezadzrebulas u ak chveni shezadzrebulbebi gamuavlinot. Da madloba qvelas. Aplodismentebi, babu! Ulotsat Georgi Kirvalidzes, am gamavjobas. Es chvens debuti iqo. Mogebas. Am brzolas chem pirat dajerebit chvens აგრესია დააკლდა შენგან. შენ რა სიტყვი რა არ გვეყო? მოგესალმებით ყველას. და ყველას იმადლობა მოგზაურობისთვის და წარმატებები ყველას. განსახრებულია ჩვენი გიორგი კალანდია, რა თქმა უნდა. აა გამოსვლაშიც ეთყვებოდა სამწუხაროდ. როგორი იყო ბერსერკერის დაწყება? წავიწიო ცოტაცი. პროჩკო ისასწავლებელი. Dame gamasins minda vukhmo. Am adamianis saheli ase sulertkhel mak danaqirebi isits titkmis 2 tslis tin. Is dagvibrunda vikingebis kveqnidan. Chotne! Vishinate! გუშინაძე მეგობრებო! ცოტნე არის სულ 21 წლის. იგი იწონის 70 კილოგრამს. მისი სიმაღლე 184 სანტიმეტრი. გამას რინგზე მას აქვს უკვე ბრძოლა ჩატარებული. შიშვალ მუშტებზე და დროზე ადრე დაამთავრა ნოკაუტით ცოტნე გუშინაძე!
გამასრინგს ცოდნესთან დღეს გაიზიარებს გურამი სულაბერიძე. Წონითი კატეგორია 60 კილოგრამი. გურამი სულაბერიძე მეგობრებო. გურამი არის გამოსტილი მოკრივე, ხოლო გამას რინგზე დებიუტანტი. მისი წლოვანება 23 წელი. იგი ზონის 60 კილოგრამს და მისი სიმაღლეა 172 სანტიმეტრი. გურამი სულაბერიძე. და აპლოდისმენტები ჩვენ ულამაზეს გოგონებს. გველოდებით ჩვენს დაწყებას და სულ მალე დისტანცია შემცირდება მებრძოლებს შორის და გაიმართება მორიგი საკმაოდ ცეცხლოვანი ბრძოლა იმედი გვაქვს ამის. Referim განაცხადება, მისა ნიშანი და დაიწყო პირველი რაუნდის ბრძოლა საკმაოდ აქტიურად. ბრძოლას საკმაოდ მძიმე დარტყმა მიიღო, მაგრამ აგრძელებს დარტყმებს, აგრძელებს ბრძოლას. დარტყმათა კასკადი არის სერიალი. ორივე ბრძოლისგან ახლა გურამა მიიღო მძიმე ნოკდაუნი. საკმაოდ ძალიან საკმაოდ კარგი დარტყმები გაუშვა. ცოტნემ რეფერი უთulis გურამს. ყველაფერი კარგად არის. განახდება ბრძოლა ისევე აქტიურად. გურამს ალბათ მოუწევს ცოტა დაცვაზე ფიქრი, რადგან ხელები ჩამოშვებული აქვს. ცოტნე კი საკმაოდ კარგად დგას. მაგრამ ახლა ორივე მებრძოლი საკმაოდ დატენილია, საკმაოდ კარგ დარტყმებს უშვებენ. ზოგი ხდება დაცვაში, ზოგიც მიზანს ხდება, მაგრამ ჯერჯერობით, როგორც გურამა მიიღო ისეთი ნოკდაუნი, მსგავსი არ განმეორებულა. ჩაიწერეთ, ახლა განაცალკევებს ალბათ როფერი. კეფაში არ დაარტყო, სტოპ! ძალიან კარგად დაიწყეს ნიკო, ხო? კი. ისე კარგი აცილება იყო. ოჩა, აი ახლა კი ცოტნე მიიღო ცოტა. ხტო გურამისგან ცოტნეს. ცოტა ძლიერი დარტყმა. კარგია. აი როგორც ვამბობდი, ძალიან სანახაობრივი დარტყმა არის. ბრძოლა არის, ორივე წაიქცა, ეს ტექნიკური წაქცევა იყო. უბრალოდ გამოედნენ ერთმანეთს. განახდა. თითქოს დაზვერვითი, მაგრამ მაინც ბიზნობრივი დარტყმები აქვს ორივეს. საკმაოდ კარგი გურამა ისევე მიიღო. ეხლა ცოტნე მიიღო დარტყმა, სისხლს ხედავთ. არა, ესე ბრძოლა არ შეიძლება. აქტიურად. ფიქები შეხნენ ერთმანეთს, არაუშავს. სტოპ! და დამთავრდა პირველი რაუნდი. ეს რა იყო? უმაღლესი რაუნდი. საკმაოდ გამოხატე თქვენი ემოცია. რომ გავაგებინოთ ბერძოლებს, როგორ მოგვეწონა ეს ძალიან მაგარი რაუნდი. ის რა გააკეთოს? სულ ეს ხარ. გურამს ოდნავ მეტად დაეთყო ეხლა ბრძოლა. მეტი აპლოდისმენტი ვაჩუქოთ. ცოტნე ოდნავ მეტად თითქოს კარგად არის მომზადებული, ვიდრე გურამი კარდიოს მხრი, მაგრამ ცოტნეს თუ არავსდები უფრო მეტი დაზიანება აღენიშნება. ნიკო. კი. ეხლა ისვენებენ, იღებენ შენიშვნებს, რჩევებს თავისი ფრისგან. და მე დარწმუნებული ვარ, მეორე რაუნდი იქნება უფრო მეტად დაძაბული. პირველ რაუნდში ჩვენ ვიხილეთ ერთი ნოკდაუნი. ალბათ არ იყო ანძალან დამატება, რომ თქვათ ნოკაუტში გადაზდელიყო. დაიწყო მეორე რაუნდი. ის
ისევე ურამა დაიწყო. საკმაოდ აქტიურად ისევე დარტყმათა კასკადი გაუშვა ცოტნეს მიმართ. ისევე კარგი დარტყმა გაუშვა გურამა ეხლა ახტომაში. ხტომით ძალიან ლამაზი დარტყმის გაკეთება უნდოდა, ადამოუვიდა. Ძალიან კარგი ტემპში მიმდინარეობს ბრძოლა. საკმაოდ კი დახლა დაეთყო ორივე სპორტსმენს, მაგრამ მაინც აგრძელებენ მუშაობას ერთმანეთზე დარტყმების სერიით. თითქოს უპირატესობა ერთი ხელიდან მეორე ხელში გადადის. ხან ცოტნესა აქვს უპირატესობა, ხან გურამს ორივეს ზდის სისხლი. ორივეს აქვს დაზიანება. კარგი დარტყმა გაუშვა გურამმა, მაგრამ ვერ მოატყა. გაზორა მიდის, უფრო მეტად დაიღალნენ. ეხლა ისევ ნახტომში უნდოდა გურამს ლამაზი დარტყმის გაკეთება, ვერ მოახერხა. ცდომი არ ყოფნის სავარაუდოდ. არა და ორივეს გრძელი ხელები აქვს. ცოტნეს უფრო მეტად, მაგრამ ცოტნე დაიღალა სამწუხაროდ. მაგრამ განაგრძობს ეხლა მუშაობას კორპუსში. ნასუნებას ცდილობს ცოტა. დაიღალა სამწუხაროდ, დაიღალა. ძალიან დაიღალა ცოტნე. დაცვით პოზიციაში დგას, გურამიც დაიღალა. შესაბამისად ეხლა ეძებს ღრიჭოს, სად გაარტყა, სად მოარტყას. უფრო მეტად დააზიანოს თავისი ოპონენტი. ეხლა გაუშვა დარტყმა, ვერ მოარტყა, მაგრამ განაგრძობს ეხლა შეტევას. საკმაოდ და მუშტი შეკარ. ვერ დავინახე კარგად ეს დარტყმისგან იყო თუ ტექნიკური ვარნა იყო. ტექნიკური ვარნა იყო. ტექნიკური ხო? მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი დასრულდა. მეორე რაუნდი დაიწყება სულ მალე. საკმაოდ დაიღალნენ, ნიკო. დაღლილები არიან. მესამე რაუნდი. მზად ხარ? ნახოთ მესამე რაუნდს, როგორ გაართმევენ თავს. აპლოდისმენტებით შევხვდეთ ბიჭების მესამე რაუნდს. უმაგრესი სანახაობა შემოგვხვალეს მაგ. რა თქმა უნდა, ორივეს ეყო რომელიმეს ეყო, ესე რომ ვთქვათ, მეტი კარდიო და ძალათა უფრო მეტი შეფარდება. დაიწყეს ბრძოლა, გურამა ისევ დაიწყო აქტიურად. ვერ მოატყა. ცოტნე მოზომილად ცდილობს ბრძოლა განაგრძოს. აი საკმაოდ აქტიურად დაიწყეს. გურამი უტევს. ისევ კლინჩი არიან, მაგრამ განაგრძობენ ეხლა. აი მესამე ნამდვილი გამოვიდა. ისევ ნახტომში დარტყმა. ცეცხლი დაანთეს. გამას რინგზე ორივემ. საკმაოდ რთული ბრძოლა აქვს ეხლა ცოტნეს დაიღალა, მაგრამ დგას. გურამიც დაიღალა. ისევ შეერკინნენ ერთმანეთს. არა ცოტნე ძალიან დაეთყო, ძალიან. კლინჩის ხარჯზე ცოტა დაისვენეს. კი, მაგრამ მესამე რაუნდი უკვე დასვენების დრო აღარაა. რა თქმა უნდა, რადგან პირველი ორი არ ამგონია, რომ ცოტნეს აიღო. ქულების მიხედვით კი მართალი ორივეს სისხლის დის ორივეს დაზიანება აქვს, მაგრამ ცოტნეს უფრო მეტი სწორი და მიზნობრივი დარტყმა მოხდა და ცოტათი ნაკლებად აქტიური არის. გურამს ეხლა მოუწევს ალბათ ბოლო წამები იქნება ეხლა მესამე რაუნდის. გააქტიურება მოუწევს. მეტი დარტყმა ცოტნე უნდა გააქტიურდეს. დადგა ცოტნე სამწუხაროდ დადგა. გურამი უფრო მეტად უტევს და ძალიან უჭირს მოძრაობას. და მალე დამთავრდება ეხლა მესამე რაუნდიც. ისევ კლინჩი არიან. საბურავებზე გადაწყვნენ. არა, ეს არ შეიძლება.
Tana Tsalkeva ekhla referim. Gabrasda zalian. Gabrasda gaachera bzola da kula da aklo. Modi chemdan. Modi. Маша асе. Мეგობრობ, მასტრაო ამბრძოლაში. სამწუხაროდ დღევანდელ გამას მოგებულია. ეხლა გამოაცხადებენ. მოსულა ვიხილოთ. არც არავე. ვიხილოთ. მე ოთხე. მოხდეს ის. და ოთხე რაუნდი. აი ძალიან საინტერესო. მაში მე ოთხე რაუნდი. ალარსებო. სუკე ძალიან საინტერესოა. რაუნდი. საინტერესოა ცოტნეს მიეცა კიდევ ერთი შანსი, ჩემი აზრით. და უნდა გამოიყენოს ეს შანსი აუცილებლად. შესაძლოა ეხლა მაყურებელმა გამკიცხოს, რადგან მე ჩემი აზრით ეს არის ჩემი პირადი აზრი, სუბიექტური. Пиради რომ ცოტნე თითქოს და უფრო მეტად ნაკლებად ქულას მიიღებდა, მაგრამ სხვანაირად გადაწყვეტეს ანუ საჯებმა და შესაბამისად იქნება მეოთხე რაუნდი. ძალიან კარგი. მეოთხე დამატებითი რაუნდი. Ვაშუკო აპლოდისმენტები მიჩე. ორივე ბრძოლ ნამდვილად ძალიან არის დაღლილი. სიტყვის გურა მიიწევს. მაინც აქტიურად მიდის ბრძოლა. საკმაოდ. წავიდა დათმათა კასკადი ისევ გურამისგან. ცოტნე ისევ დაცვით პოზიციაში. არა, არა, ცოტნე უფრო მეტი აქტივობა. ცოტნე უფრო მეტი აქტივობა. გურამი საკმაოდ აქტიურად არის. ლუიჯე. ლუიჯე არიან. განაშორებს ახლა ალბათ რეფერი. ესეც არის. არა, არა. მისა საშუალება. მოძრაობს კორპუსში უტყავს ცოტნე, მაგრამ არა, ცოტნე ძალიან დაიღალა, ცოტნე შანსი გაქვს. უნდა გამოიყენო ცოტნე. უფრო მეტი, უფრო მეტი. ეს შანსი ხელა არ უნდა გაუშვას ცოტნე. რა თქმა უნდა. არა, არა, არა მიზან მიმართული დათმები გაუშვეს ერთმანეთის მიმართ, მაგრამ მაინც მიუხედავთ იმისა, ნიკო, რომ აი დაღლილები არიან, მაინც ანახაობრივია, მაინც ცდილობენ სპორტსმენები. ეს ფონზე ძალიან ანახაობრივია. საკმაოდ, საკმაოდ. მიდით ბიჭებო, მიდით ბიჭებო, ჩვენ დატენილები ვართ. აქტიურად. ყოჩა, ყოჩა ხორივეს. არა, ესეთი, ესე ადვილი. ასე დონეზე იბრძოლო და დაამატო კიდევ ერთი რაუნდი. აი, კარგი დაწყო გაუტარა გურამმა. ანუ რამოდენიმე წამობრივი ეს როდკა ჩეჩერება აქვს, შემდგომ კი აგძელებენ დათმათა კასკადს ერთმანეთის მიმართ. ეხლა კარგი დათმები აიცილა გურამმა. ისევ კლინში არიან. ერთმანეთის მიმართ დათმებს აგძელებენ. კორპუსში ურტყავს ცოტნე. ჩემი აზრით ორივე ცდილობს უკვე რომ დაისვენოს აქ. კი, მაგრამ დრო. მეოთხე რაუნდი. მალე დასრულდება. გურამ ისევე ცდილობს აიცინოს და დაარტყას. ცოტნე თითქოს გააქტიურდა, მაგრამ არა. სამწუხაროდ მეოთხე რაუნდი დასრულდა, მეგობრებო. და ალბათ ჩემი აზრით, ალბათ გურამი ალბათ აიღებს მეტად. ქულებს რადგან როგორ იქნება საჯების გადაწყვეტილება. კი, უფრო მეტად აქტიური იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფერს გადაწყვეტენ საჯები. უპირველეს ყოვლისა, დამსწრე საზოგადოებაო, მინდა გთხოვოთ, რომ დააჯილდოვოთ ბიჭების ასეთი თავდადება. ნახდათ დაიმსახურეს მათ ეს ოვაციები. მიბრძანდით ბიჭებო, გავიგოთ ამ თავგანწირულ თავდადებულ ბრძოლაში. მოგებულია.
Gurem! Sula Berize! Gurem, vici ro didi khania gamashi ginto da mokhvedra. Rogoria! Pirvelshi miulotsav sakartvelos gevandel dres. Dres cheni damougidelobis dgia. Meure rikshi. Dit madlobas gadagixtit. Gamashi zhan midoda. Ortel viqavi qiaringebze ise midoda ganam gamashi mokhvedra da zhan didi madloba. Am ringze ro damaqenet da shansi momezit. Mechune vina ra chemezlo. Dit madlobas gadaugti. Chemotsinaamdeges. Namdvilat kargi vichia. Namdvilat kargi dartmebi gamitara. Gaminatsa tvalebshi. Dit madlobas gadaugti. Chem zmevs gverchi damidgen kide minda madloba gadaukhado nadirs gamas mevzols paringebshi medga mekhmareboda dit madloba zukhdi davi madloba tken ro momentsi chansi yak damdgariqavi da mechvenebina ra shemezro es ari dasatqisi erti tuya merats vardishov danebebuli mkhona tavi magram gamam stimuli momtsa damaqenak momtsa imi stimuli ro mevardisha tavi ar damekhara Te ha uivarce, bolomde, taual da aual zevit. Dacă da, aseti șemarte, da aseti hasiatit, memgoni gamași, caima mea aligelodeva. Sotne, cuit hari ori o desit, cuat, zan, magari pzolai, cu oprios, olisa, minta githra, um agresi. Aset pzolași, meșenț, agevulat arctului. Mehutera un sas da amate. Magram ratsari egari. Ubraud gakuziare, ras pikrob. Mogesalmebit, pirlo ligshi gilotsavt 26. Damoqedelobis. Uf, sakartvelos damoqedelobas. Avi, albat. Arsheva fazde chem moznaavdige stora da. Avi, tsavok. Tsotne, zhan magari bzola iqo, minda gitkhra da siamounebit gikhilavt kide. Am ringze. Ager baton ciao-ciao-ațes unde ragațist cumva rogors mesmis. Mogesalme bici uquelas, gilotsavt ghevandel dges, sakartvelo damoukidebeli gaxda, am dges istoriuli dgea. Da dges sakartveli mebrzoli daamkitsebs kide ro sakartvelo damoukidebeli da zhan zlieri kveqana. Ekhla rats shekheba chems ak gamosvas. Shen tsotnes oponento rogors makhsos gurami kvia, kho? Gilotsav mogebas zhan magrad moige, momeçona sheni shemarteba, brzola momeçona. Da, tavazov, zolos. Samo da, kilogram și da, tuhar, tanahma, uib zolos, mau. Zanak argib zola ikhnem. Eha, ramodeni metre. Avinaz gaure, bras metre, da uhar, ge. Da mere gada uțcui tau, rodiz da, uisunda veciu. Argi, ara, problemă. Imedia, mi ige fam gamut zolos. Zanak aib zola ikh, odam ohibul iur. Da, halho, ertit hot, ra, Georgi sumagasi dakhs. Nu aklebt am khalks aplodismentebs, imito ro sis ghzghurian, op ghzghurian imistiso, chven show gvachukho. Zarmatebebi qvela mebzols. Da gamas. Nagdat, nagdat. Nu genanebat khelebi. Tsavitiot odnav tsin. Gavzardot chveni mebzolebis kalibri, dartqmebis tonazhi. 20 categoria, 80 kilogrami. Tame am ringze. Argagi kurdet, magra, vihmob. Ilagli, Garibashvili! Ilagli, kamas ringze, a debutanti. Kamastili mokriwe. Იგი არის სულ 18 წლის 80 კილო 193 სანტიმეტრი ირაკლი ღარიბაშვილი მეგობრებო ირაკლის მეტოქეკი სოსო ჯინჯარაული
სოსო, ჯინჯერაული მეგობრებო არის 24 წლის. მისი სიმაღლეა 180 სანტიმეტრი. მისი წონა კი 80 კილოგრამი. სოსო, ჯინჯერაული! Nico, სახეზე ატყობ ხო? Როგორი დინჯები არიან, აი მიყვარს ესეთი სპორტსმენები, როგორი დინჯები არიან, როგორი უკვე აი ერთმანეთს ზვერავენ, იციან რა უნდა გააკეთონ. Და შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მესამე ბრძოლა იქნება ძალიან ძალიან მაგარი. პირველი რაუნდი იწყება, მეგობრებო. Და ახლა უკვე რეფერი მისცემს თანხმობას ბრძოლაზე და მე ბრძოლებით დაიწყებენ შერკინებას. წინახელი აუწია და წინახელი უთამაში, სულ ამუშავე. დავაიყურა დღეს. წესები იცით, ის მე ჩემს მეჩეთს დაასრულებ. ხელი ჩამოართეთ კოთხეებში. მისა გარკვეული მითითებები და დაიწყება ახლა უკვე პირველი რაუნდი. მესამე წვილის პირველი რაუნდი დაიწყეს. დაიწყეს. როგორც ვამბობდი, კი, დაზვერვითი, დაზვერვითი მოძრაობები მიდის. პირველი დარტყმა განახორციელა ირაკლიმ და უბრუნა სოსომ. კარგია, კარგია ბიჭებო, აქტიურად აქ უკვე იგზნობა, ნიკო. იგზნობა უკვე გამოცდილება, იციან რა დროს თქვათ განახორციელონ დარტყმა. ეხლა არიან კლინჩი, ალბათ განაშორებს რეფერი, მაგრამ არა, არა. დაშორდნენ ერთმანეთს და აგრძელებენ ბრძოლას. ესე ვფიქრობ, რომ ირაკლი უფრო მეტად კონცენტრირებულია ვიდრე სოსო. სოსო თითქოს უფრო შესაფერის მომენტს ელოდება. შესაძლოა, მაგრამ უფრო მეტად აქტიურია ირაკლი, ნიკო. და შესაბამისად ჩვენ ალბათ ვიცით, რომ აქ ფასობს აქტიულობა და შესაბამისად სწორი დარტყმებიც. ჯერჯერობით კარგად გამოიყურება ირაკლი. წინაც მიიწევს ისევე. ეხლა ნახტომში უნდოდა ლამაზი დარტყმის განხორციელება. კლინჩი არიან. მოქნეული დარტყმის ტალღაც კი ვიგძენით. ისეთი დარტყმები ჰქონდათ ეხლა ორივე ოპონენტს. კლინჩი არიან, კლინჩი არიან. შეუძლიათ დარტყმა არა განშორდნენ ერთმანეთს. კარგია, კარგია. არა, ირაკლი უფრო მეტად კონცენტრირებულია და შეიძლება შენ თქვის არ იყოს, ნიკო, უფრო მეტად ელოდება სოსო მომენტს. მაგრამ შესაძლოა ეს მომენტი არ დაგივარდეს, ჩაგვივარდეს ჯგუფის დროს. ამიტომ ყოველთვის ვნახოთ კონცენტრირებული იმაზე, რომ მეტი დარტყმა გავაკეთოთ, რომ მეტი ქულები ავიღოთ. რა თქმა უნდა. მაინც პირველი რაუნდი არის, ნიკო, და შესაბამისად ეგრევე არ უნდა თალბათ შეგვაზეები შეთავაზონ ეს მთელი ძალა დახარჯონ. აი პირველი რაუნდის დასრულდა. პირველი რაუნდის დასრულდა და პირველი სისხლის წვეთები ეტყობა სოსოს. აპლოდისმენტები ჩვენს მებრძოლებს, ასევე ჩვენს რინგ გოგონებს. ირაკლი დიახ, ირაკლი უფრო მეტად აქტიურა, ირაკლი საკმაოდ კარგი მოძრაობებით, კარგი დარტყმები განახორციელა. და ჩემი აზრით პირველი რაუნდი ეკუთვნის ირაკლის. ეხლა მეორე რაუნდში თუ დაზვერვითი ტაქტიკა ქონდა სოსოს, მეორე რაუნდში უკვე მოუწევს, მოუწევს. კი. ტემპის მომატება და ამავე დროს დარტყმითი კონდიციის გაუმჯობესება და ზუსტი მიზან მიმართული და ესე მიზანში გარტყმული დარტყმების განხორციელება. იწყება მეორე რაუნდი. მიესალმენ ერთმანეთს ისევე და დაიწყო. ისევე დისტანცირებული. დაზვერვითი ისევე. მითითებას ახლავს. კარგი დარტყმა განახორციელა ახლა ირაკლიმ. ყურადღებით ასოსოც.
მეტად აი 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 ეხლა აქტიურობს ნიკო აი ეხლა აქტიურობს გააქტიურდა შედარების და თავის კუთხეს ეუბნება რომ მოემზადა ესე იგი ცდილობს რომ შესაძლებელი მომენტი ჩაიგდოს ხელში აი აი ეხლა უფრო მეტად მე მგონი აი ზუსტად აი მას ველოდით ეხლა სოსოსგან კარგი დარტყმა განახორციელა კლინჩი არიან ძალიან კარგია განაგძეთ ბიჭებო ალბათ ახლა განაცალკევებს რეფერი არა დარტყმები მიდის ირაკლი ცოტა კარგი პოზიცია ქონდა დარტყმით პოზიციაში დაღლა ეტყობათ მაგრამ მაინც განაგძეს ბძოლა ცოტა სისხლიც ჩანს სოსოს ხურთან უფრო მეტი დაზიანება მიიღო სოსომ კარგია მეტი აქტიობა გვჭირდება და ამასაც ვღებულობ სხვადასხვა პერიოდულად ეხლა კუთხეში მიიმწყდია ირაკლიმ სოსო ვერ გამოიყენა ეს უპირატესობა შეეძლო დარტყმათა სერიით უფრო მეტი დაზიანება მიეყენებინა სოსოსთვის, მაგრამ ხლა უფრო სოსო იწევს წინ. კი, მაგრამ უფრო გააქტიურდა, უფრო დარტყმა მეტი უნდა განახორციელოს. Ну თვითონაც ალბათ გძნობს. სოსოც გძნობს, რომ სჭირდება პირველი რაუნდი, სჭირდება პირველი რაუნდი, დათმოდა სჭირდება მეორე რაუნდში უფრო მეტი უპირატესობის დაუფლება. ხლა ზურგით არის ოპონენტი, რა თქმა უნდა. განაცალკავებენ ეგრეც მოხდა. და მეორე რაუნდის დასრულდა. აქ უკვე სათუოა ნიკო ეს მგონია შესაძლოა თანაბარიც იყოს ეს უკვე ამას უკვე ჩვენი მსაჯები და გათმა უნდა ხოთ როგორ იქნება როგორც ქულებით ისევე თუ ვინმე უფრო მეტად გამოიყენა ესე რომ ვთქვათ ოპონენტის მინუსი და ესე რომ ვთქვათ მოდუნება და ნოკაუტი არ გაუშვა ან თუნდაც ნოკდაუნში ამ დროზე ადრე უნდა დასრულდეს ან ქულები თუნდა მოიგოს რომელიმე სპორტსმენმა ამ შემთხვევაში ესე ვფიქრობ სოსოს უფრო მეტი გააქტიურება მოუწევს, რადგან ჩემ პირადული აზრი არის ირაკლიმ პირველი რაუნდი მოიგო. მონტრეალი სპორტსმენებს ახლა მოუხმობს რეფერი, ესეც მოხდა და დაიწყო მესამე რაუნდი. დაიწყო. ნახოთ რომ უნდა მოუმატოს ახლა ტემპს. მოუდა ვინ გადავაშეტევაზე გადავიდა ირაკლი. ნახტომში დარტყმით, ძალიან ლამაზად გამოვიდა, მაგრამ ვერ გაატყა. კარგია, ო, ირაკლი ახლა აი კარგად მუშაობს. დაიღალნენ, მაგრამ აი კარგი დგომა აქვს დარტყმისთვისაც. ირაკლის ეს კარგი მოხდა. სოსო გააქტიურდა, აი ამას ვითხოვდით სოსოსგან. ზუსტად, აი ამას ვითხოვდით, 1-2 კარგი მოატყა სხვადასხვა. მაგრამ წინ წასვლის დროს 1 მაქსიმუმ ორ დარტყმას ახორციელებს, გაგზელება არ აქვს ამ დარტყმას და არ ყოფნის ხო ეგრე ანიკო. ის რა თქმა უნდა, 1 დარტყმით შეიძლება საერთოდ ვერც მოარტყა ეს 1 დარტყმა. დაიღალნენ ნიკო, დაიღალნენ. საკმაოდ ჩვენი სპორტსმენები ძალიან აი ეხლა მოატყა, კარგად მოატყა ეხლა ირაკლიმ. საკმაოდ კარგად მისწდა თავის მეტოქეს ანა აგძელებს დარტყმას. ბევრი დამაზიანებელი აქვს. შესაძლოა სულ მალე დასრულდეს, შესაძლოა დროზე ადრე დასრულდეს ახლა ჩვენი. შეხვედრა საკმაოდ დაზიანებული აქვს სახე სოსოს. ირაკლიმ გამოიყენა რომ რასაც ჩვენ ახლა საუბრობთ მოდუნება და ცოტა არ იყოს მინუსი ანუ დაღლა სოსოს ირაკლიმ. ოჩა იბძოლეთ ბიჭებო. მაყურებელიც ამას მოუწოდებს. საკმაოდ დაიცაბა. მაგრამ ახლა ისევე გაჩერდნენ. მოწინააღმდეგეები, ახლა კარგად მოახდა ისე. საკმების წვიმა. ოჩა ირაკლი. სოსო უნდა გააქტიურდე. სოსო მეტად უნდა გააქტიურდე. აიცილა. არა, ძალიან დაიღალა. ძალიან დაბლაწევს უკვე. კი.
Da, მესამე რაუნდი დასრულდა. მესამე რაუნდიც. მესამე რაუნდი დასრულდა და ჩემი აზრით. ჩვენი აზრით. აპლოდისმენტები, ბიჭებს. ირაკლი მოიგო ჩვენი აზრით. რაზგოსდი დღეს იგებდნენ, მაგრამ მესამე რაუნდი რაუნდში რაც გვაჩვენეს ყველა ღირდა ამას. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო. Მებრძოლები, მიბრძანდით. საჩთან გავიგოთ. ვინ მოიგო? ეს უმაგრესი ბრძოლა. საჯების გადაწყვეტილებით ამ ბრძოლაში მოგებულია ირაკლი ღარიბაშვილი. ირაკლი, გვითხარი? გვითხარი, ორი ოდე სიტყვა. ახო. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, გიორგის და გიგას. ვინც არ მიცნობთ, თელავიდან ვარ. მოკითხვა მინდა თელავს აქედან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თელავის კრივის გუნდს და მის ტრენერს როდი გრემელაშვილს და კლუბ ვორიორს. სადაც ძალიან ბევრი რამე ვისწავლე ცოტა დროის განმავლობაში და ძალიან ბევრი მაგარი ადამიანი გავიცანი და კიდევ ვიცი რომ მომავალში ძალიან ბევრ მაგარ ადამიანს გავისროფ ამ კლუბში. ენაცვალეთ. მინდა ჩემ ძმას, ჩემ ოჯახის წევრს უთხრა რომ დღეს გასახელე და მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს ყველაზე დიდ გულშემატკივრას, მამა ჩემს. ერთად შევძელით და ერთად მოვიგეთ. მადლობას გიხდით ყველას მობრძანებისთვის და ყველას ხმა ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევდა და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. კიდევ ერთხელ ვაჩუქოთ ირაკლის აპლოდისმენტები. მან ეს ნახდეთ და იმსახურა. სოსო, გაგვიზიარე ემოციები, ძალიან მაგარი ბრძოლა იყო, მინდა გითხრა. ჩემსგან დიდი მადლობა და შენ რას ფიქრობ? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. რა თქმა უნდა პატივისცემა ჩემს მოწინააღმდეგეს და ეს მარცხი რა ვიცი ჩემთვის იქნება მოტივაციის მომცემი. და დიდი მადლობა კიდევ ჩემს მწვრთნელს, ჩემს გუნდს, ასევე ჩემს კუთხეს მადლობა. და რავი, ყველა გულშემატკივარს დიდი მადლობა. აქეთ მადლობა შენ სოსო და წარმატებები. სანამ გადავალთ შემდეგ ბრძოლაზე, მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია კომპანია ლიდერბეთი. დიდი მადლობა კომპანია ლიდერბეთს. თქვენს გარეშე ასეთი მაგარი ბრძოლები ვერ გამოგვივიდოდა. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ბევრი თქვენთაგანი არ მიცნობს, ალბათ ბევრიც მიცნობს. ბევრი მიხვედრა არ სჭირდება, ეხლა რატო გავარაქ და რატო მოვედი. მოკლედ, გადავწყვიტე, რომ ორგანიზაცია გამაში ჩავაპტარო ჩემი ბრძოლა. შემდეგი მომდევნო ბრძოლისთვის. მინდა ქალბატონებს მოგიწოდოთ. თუ ვინმე მზად ხართ ჩემთან ბრძოლისთვის, შეგიძლიათ მეჩხუბოთ. მზად ვარ, რომ გატკინოთ. დიდი მადლობა. აბა, ვინმე თუ გაბედავს? არავის გინდათ? კარგი, გადავიდეთ შემდეგ ბრძოლაზე. ეს ბრძოლა გამონაკლისია. არც ერთი მებრძოლი არ არის გამას დებიუტანტი დღეს. პირველი მათგანი უშუალოდ გამას რინგზეა დებიუტანტი, მაგრამ შიშველ მუშტებზე უკვე სამი ბრძოლა აქვს ჩატარებული, მათ შორის საქართველოს გარეთ. და ის ვეტერანია. უპირველეს შეჯიბრზე საქართველოში შიშველ მუშტებზე მან მიიღო მონაწილეობა. და ეს არის
Лаша! Ми! Ка! Ва! Ერძოლა, ჩაგარდება 75 კილოში. Лаша არის 33 წლის. Მისი სიმაღლეა 189 სანტიმეტრი. Მისი რეკორდი კი 2 ნიჩია, 1 წაგება. Лаша Микава! Лаша Сметокеки. David Stoner Badurashvili! David Badurashvili, მეგობრებო! Davidi არის 24 წლის. Მისი წონა 75 კილო. Მისი სიმაღლე 186 სანტიმეტრი. Მისი რეკორდი კი 3-6. David Badurashvili, მეგობრებო. Logitani. 3-5-ზე ბოდიში. აბა, სენიც ბიჭო. აიე, ბადუ. ოდია. Ну, ам бძოლის შემდგომ კორექტირება ჩვენ შევიტანთ, ან იქნება 3-6-ზე, ან იქნება ნახოთ, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ეს პირ დადგნენ, ო, ამაც შორის შუღლია დავიჯერო. საკმაოდ ახლოს მიუახლოვდნენ სპორტსმენები ერთმანეთს. Ყოველთვის მსგავსი მსგავსი დაძაბულობა ქმნის ხოლმე ეს როგორც საინტერესოს ხდის ბრძოლას. ი ბრძოლას და რა ჩვენ გვინდა. მოგიტანე. საინტერესო ტატუ აქვს ახლა. ერთ-ერთ მებრძოლს იმედია ზუსტად ისე დაუშენს თავის მუშტებს რაც ახატია. აბა პირველი რაუნდი. საჯი. რეფერი მისა. პირველი ნიშანი და დაიწყო. დაიწყო. აქტიურად არიან, უფრო დაცვით პოზიციაში არის. იქავა. აქტიურად. კლინჩი არიან. ჩერებს. სავარაუდოდ გააჩერებს. ნულა პარაკო. კი, აი კისერში უჭერს, რაც დაშვებული არ არის. სტოპ. სტოპზე გააჩერებს. განახლებენ ახლა და ბძოლას. დავითი ო დავითმა მოარტყა კარგად დაზიანება ჯერჯერობით არ ეტყობა ახლა ლაშას მაგრამ დავითი უფრო ცხვირზე უკვე ცოტა იერდი შეეტყო ახლა კლინჩი არიან ცოტა უფრო მეტად აგრესიული არის დავითი და ლაშა ცოტა მეტად პასიურია ახლა სხლის ნაკადი აქვს ზურგზე. დურაშულს დავით ეს უკვე არის ლაშასგან. ნუ იჭერ. საკმაოდ კარგი დაზიანება მიაყენა ლაშას დავითმა. კლინჩი არიან. ცალკევეს. აი ესე დაიწყო. წავიდა. როგორ ეცებს ეძებს აი ღრიჭოს ეძებს. ეთამაშება, კი, ეთამაშება. ის უფ, კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ გაუშვა დარტყმა, უფ, საკმაოდ კარგად ზდის. აქტიურად, თითები. საკმაოდ მეტად არ შეიძლება. ზდის სისხლი, ლაშას. შესაძლოა ხელი შეუშალოს სიცინიკო. კი, რა თქმა უნდა, მებრძოლისთვის ეს ხელი შემშრული ფაქტორია, თვალთან დაზიანება. ფალთან აქ და თუ არ ხდები ცხვირთან ახლოს ზეთბურთაზეა ხო? აი პირველი რაუნდი დასრულდა. პირველი რაუნდი უდაოდ. ბადურაშვილს. ცოტა ხანგრძლივი აპლოდისმენტები. ხანგრძლივი. გავდებ.
რადგან საკმაოდ ძიმე დაშმა მიაყენა. Media გაუჩერებენ. Ხა ცალცალკე ღებულობენ შენიშნებს, მითითებებს. Ორი რაუნდი იქნება უფრო და ძაბული. Ექიმი მოიწვიეს, მოიხმეს ეკიმი. Და იმედია ახლა დროზე ადრე არ დაასრულებენ. Არა, არა, ძალიან კარგი. Შეუჩერეს სისხლი, შეუჩერეს. Oh, აგრესიულია უფრო, უფრო. Დავითი აგრესიულია. დაინახა სისხლი. მოიწვია, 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 დაინახა სისხლი კი, დაინახა. დაიწყოს თავის ოპონენტს მეორე რაუნდი. Hop, დაიწყო. თითები, თითები. ისე. გააქტიურდა, გააქტიურდა უფრო ლაშა შედარებით. კარგი დაკმას გაუშვა, მაგრამ ვერ მოარტყა. თითები. მიდით, გააქტიურდით. Ai lăsat să te gactiurda, magram. Mizans vermi axia. Tau se gașa boli dat bait, marginate. Eseț, eseț, knockdown-i. Knockout-i. Sakmao, Sakmao. Sakmao, Sakmao, zlieri dat ara. Aram gonia ro ganagzos. Ехла екимиц гадмогдали тартма гаатара. Sakmao zlieri dartma miigo lasham. Davidisgan Davidi verdgeba ver agzelebs bzolas jerjerobit referi albat gadaqvets ra gaaketos ara ara aramgoni aramgoni anika ara kapats gamuartva da morcha bzola morcha chemi azirt bzola morcha goni chvirits ga utqda ke ასე ვერ მოდი ჯერჯერობით. ახლა უნდა გონზე არის, მაგრამ ასე ვერ მოდის. რა დაგაჩუმდი? არა, არა, დასრულდა. დასრულდა, ბძოლა დასრულდა საკმაოდ ლამაზი. ძალიან ლამაზი ნოკაუტით. საკმაოდ ლამაზი ნოკაუტით. ნიკა, რა მაინტერესებს? ეხლა რა დარტყმაც მიიღო ლაშამ ეს უფრო მეტად ნოკდაუნი იყო თუ ნოკაუტი? ნოკაუტი უფრო ჩემი აზრით უფრო ნოკაუტში გაუშვებდნენ ამ დარტყმას. სადრო გათიშული იყო, ხო? თითქმის გათიშული იყო. ძალიან გათიშული იყო. ნოკდაუნი უფრო ითვლება მსუბუქ დაზიანებად, წამიერად რო ხდება. როცა ეცემა, კი, როცა აგზელებს მალევე. და ელოდება დაცვლას რეფერისგან. აი ძალიან უჯგომარეობაშია ლაშას საკმაოდ უჯგომარეობაშია. ალბათ მიხედავენ მალე ექიმები. ბძოლა, მეოთხე ბძოლა კი დროზე ადრე დასრულდა მეორე რაუნდში. და აი ეს ბძოლა მოიგო. David Badurashvili, მეგობრებო. Minda gitkhrat, rom Gushin preskonferentsiaze shekpirda rom nokautit moigebs da shesrulda meore raundchi, kho? Nokautit David Badurashvili! Давид, ორი ოდე სიტყვა დაგვითმე. უჰ, სიგიჟია რა. მაგრა დასწორებს ეხა. აი, რაღაც ძალიან არაემოციურად ვხდები რა ამ მოგებას. აუ, არ ვიცი, მაგარი დაბნეული ვარ რა იმენა. გაასწორა, ძალიან მაგარი იყო რა. ჯიგრები ხართ რა. ჯიგრები ხართ, მიყვარხართ. მადლობა გამას. მარა ეხა ჩემი დროა რა და ამ რინგზე შემდეგი ივენტისთვის შიშველ მუშტებზე მე მსურს. შიშველ მუშტებზე მსურს მე რა. ნახოთ როგორ დაალაგებს ორგანიზაცია ამ ყველაფერს. ბექა კორტავა.
Ortava ugoia cari, rachteba, rachteba. Rachteba, aba. Pirlo ikši mogesalmebit qelas gilotsavt amoukidebobis dges. Qelas madlobas gikhvit mobzanebisatvis da ese ro gamas organizatsias mkhars uchert. Ravitsi badur pirlo ikši gilotsav mogebas, kai bzola iqo martlats, aina kauti iqo. Zarmatebebs gisurob momovalshi, ravitsi shemdegi bzolis mere გაუმჯობესებულიც ხარ და რავი შემდეგი ივენზე რავი მოდი ვიჩხუბოთ როგორც ხალხი ძიძახით ასე რომ კარგი ოპონენტი ჯერ მიანყოლია მარა დამიჯერეთ ყველა კარგი ოპონენტი მყავდა და მათ მოკითხვა და წარმატებებს უსურვებ და ყველა კი და აგერ ხედავთ კარგი ოპონენტი ჩემსინ როგორც იქნება ებზოლა მნიშვნელობა არ აქვს წონასაც რავი თუ გინდა 80 კილო აირჩიე თუ გინდა 75 როგორც გაწყობს მე მზადვარ შარშან წინ ვიყავი 86 რა ჩემი წონა რა რაც მქონდა ზოგადად ჩხუბობდი ხოლმე 80 და აი რაღაც სტონერობების და რაღაცების გამო ცოტა ჩამოვიწია წონი თქვენოთ გადა არა ნახე არა ეს ჩემი წონა თქო მაგის თქმა მინდა რა პრობლემა არ მოქვს 75-80 რა 80-თან ახლოს ვიქნები აღარ დავიკლებ 80 ჩაგიბარებ და შენ მაინც არ გიჭირს წონის პრობლემა და ორივესთვის სასურველი წონა იქნება შეთავაზე საინტერესო იქნება ბრძოლა გოთ ძალიან კარგი გამაგველოდება შემდგომ შესაძლოა ამათი ბრძოლაც ვიყილოთ დემოგახსენებთ კორტავა გამოეთიშა ბრძოლას მცირე ტრავმის გამო სამწუხაროდ მაგრამ ეხლა როგორც ხედავთ გამოიწვია აბლოდისმენტები ბიჭებს ბადურაშვილი და ბრძოლაც დაინიშნა თავთვალო მათი ვიღილოთ გამას რინგზე მადლობას გიხდით ყველას ვიგრები ხარ და შემდეგ იმენზე დავბრუნდები დეკა გორტავა მეგობრებო კიდე ავწიოთ ტონაჟი კიდე ავწიოთ კალიბრი მებრძოლების არ ხარ მზად წადით სახში მე მინდა შეგახსენოთ რომ დღევანდელი საღამოს ხარდამჭერია კომპანია ლიდერბეთი და ასევე კომპანია ამბოლი ამ რინგზე კი ვიხმობ მებრძოლს 80 წონით კატეგორიაში გამოსტილი მოკრივე ბექა წერედიანი ბექა არის 19 წლის. იგი არის 80 კილოგრამი. მისი სიმაღლეა 187 სანტიმეტრი. მისი ბაზაკი კრივი, ხოლო გამას რინგზე დებიუტანტია ბექა წერედიანი. Bekas rings, გაიზიარებს. გამოცდილი MMA-ის მებრძოლი. დავით ხუციშვილი. ბრძოლების მოყვარულს. დავით დიგეცნობათ. მას MMA-ში არაერთი სისხლიანი ბრძოლა აქვს ჩატარებული. მას ასევე აქვს ერთი ბრძოლა მუშტიკრივში ჩატარებული. დავითის სლოვანება 26 წელი. მისი წონა 90 კილო და მისი სიმაღლე კი 173 სანტიმეტრი. დავით ხუციშვილი. თავის მოწოდებით ამიტომ ანით გაბარიტები. საკმაოდ მომზადებულია დატენილია ნახეთ სახეებს უყურეთ როგორ უყურებენ ერთმანეთს შორიდან ზვერავენ შეჭავენ ახლა ერთმანეთს გოგონაც კი ვერ შენიშნა ვინც ახლა ჩვენ გვაუწყებს რომ პირველი რაუნდი იწყება სპოილერებზე გაფრთხილებთ კიდევ დამალეთ ტელეფონები უკვე იმატებს ცეცხლი იმატებს ლავასავით ახლა ამოხეთქავს ალბათ ძალიან საინტერესო ბრძოლა გველოდება საკმაოდ
მიესალმენ ერთმანეთს, რეფერი აძლევს გარკვეულ მინიშნებებს და მეხუთე წილთა ბრძოლაც დაიწყება ახლა ძალიან ძალიან მალე. და პირველი რაუნდი. ნახოთ რა იქნება. დაიწყო. შევიდა, შევიდა კლინჩი, შევიდა ახლა დავითი. დარტყმებს განახორციელებს. აქტიურად. ასე უნდა მოიქცეს წესით დაბალია გამომდინარე. კარგად, კარგად. ანვითარებს დარტყმებს ახლა დავითი. უფრო ცოტა ჭიდაობითი ასახე მიიღო ბრძოლამ. ალბათ ძალიან მალე რეფერი განაცალკევებს მათ. ბეკაც თითქოს ცდილობს დარტყმა მიაყენოს. დავითი ცდილობს დაღალოს ბეკა. აქტიურად. კლინჩით. აი ხო ძალიან კარგი დარტყმა დაუშვა. დავითმა, მაგრამ ხელი მოარტყა. დავით. აი როფერმას გააჩერა. დაეხსნა ახლა ხელთათმანი. არავშავს. შევკრავენ და დაнахთა. ო დარტყმით. დარტყმა მიაყენა ტრიალში. აქტიურად. დავითმა ბეკას. მე ველოდი ამ დარტყმას, რადგან მას გაუკეთებია სხვა ბრძოლებშიც ეს. მისი საყვარელი დარტყმა არის. კი, მო გაუთიშავს კიდევაც MMA-ში, მე მაქვს თანახი ეს. უკვე დაღლა, დაღლა შეეტყო ბეკას. ბეკას დაღლა შეეტყო. კარგი, ახლა არა, არა, არა ისე კლინჩი შედიან. ისე კლინჩი შედიან. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ თავაზობს ბეკა. დავითს და შესაბამისად ურჩევნია რა თქვა კლინჩი. კლინჩი რაღაც დარტყმები მიაყენოს დავითს. დავითი ახლა კორპუსში მუშაობს. იქიდან გამომდინარე რომ სიმაღლის ესე რა თქვა სხვაობა გვაქვს საკმაო. სწორად მიყავს ბრძოლა. სწორად მიყავს კი ახ კორპუსში მუშაობს. მაგრამ არ ივიწყებს იმაში იმას რომ სახელმწიფოს მიაყენოს დარტყმა რა თქმა უნდა. აჰა. პირველი რაუნდი დასრულდა. მეგობრებო, ხანდახან ისეთ დონეზე არის ხოლმე დაძაბულობა, რომ სიტყვები მერევა. იძაბებით საკმაოდ. საკმაოდ ეს უკვე მეხუთე ბრძოლა არის და თითოეული ბრძოლა იყო ერთი მეორეზე უკეთეს. დაძაბული სისხლიანი ჩვენ ნოკაუტიც ვნახეთ უკვე ორი და ეხლაც პირველი რაუნდი სხვათა შორის სისხლის გარეშე თუ არა ვცდები დასრულდა. კი, სისხლი უფრო მეტ აქტივობას ველოდებოდი თუ სიმართლე გინდა ნიკო დავითისგან დატომღაც უფრო მეტი გამოცდილება აქვს, მაგრამ მოდი პატივი მივაგოთ ბეკასაც და საკმაოდ კარგად დაიცვა თავი. ბეკას მეტი აქტიურობა და დისტანცია ჭირდება, თორემ დავითი ასეთი ბრძოლით აკრიფავს ასე ვთქვათ ქულებს. და სხვათა შორის ბეკას გრძელი ხელები აქვს და შეუძლია სიმაღლე აქვს და გრძელი ხელები აქვს და დისტანცია უნდა დაიჭიროს. შეუძლია ამის გამოყენება ახლოს რო არ მიუშვას ოპონენტი და ზევიდან დარტყმები მიაყენოს, რასაც ჩვენ სამწუხაროდ შეიძლება ვერ ძალიან მარტივად შეუძლია გაუტაროს. კი. ჯეპი შეუძლია აკონტროლოს. არა. ნუჭიდაო. აქტიურად. სტოპ. დამშვიდი. მოუბოდიშა ახლა, მოუბოდიშა დავითმა ბეკას, მოუბოდიშა. სირედი, სირედი კლინჩის დროს თავი დახარა, თავი დახარა და არა წესებში დარტყმა მიიღო, მაგრამ მოუბოდიშა, ახლა ზურგი დგას. დარტყმას ახორციელებს ახლა დავითი. არა, უჭირავს, უჭირავს, ისევე უჭირავს ბეკას, ისევე უჭირავს. გაცალკავა და განახტა ბძოლა. უფრო მეტი აქტივობა, უფრო მეტი აქტივობა ორივესგან. დავითისგან უფრო მეც ველოდებოდი. ორივე დაიღალა, ნიკო. ორივე დაიღალა. მეორე რაუნდში. გააჩერე დრო. რეფერიმ გააჩერა ახლა. და შენისმა მისა, ვის, დავითს.
ნახტა ქულა დააკლეს თუ არა ვცდები, ხო ნიკო? კი, ერთი ქულა დააკლეს. განახტა. სისხლს ხედავ. ბექას ცხვირზე თუ არა ვცდები. აქტიურად. სტოპ. დაიღალა, დაიღალა, დაიღალა ახლა ბექა. კი ცდილობს თითქოს იაქტიუროს, აიცილა დათმა, მაგრამ არა. აი ახლა დავიწყოთ სიმაღლიდან გამომდინარე. მიაღწიოს მიზანს და მიაღწიოს და მოარტყას კიდევაც. აი მოარტყა კიდევაც მარცხენა. მაგრამ არ იყო ძლიერი და შესაბამისად აი აბერტოტი იყო. გასვლა დინარე. მაგრამ შემდგომ კი თავში გაარტყა ბექამ. ო დავითი მოუწოდებს ახლა თავის მაყურებელს რომ უფრო მეტი აქტივობა იყოს. ეხლა ისევ ტრიალში დარტმა იყო ნიკო, საკმაოდ კარგი. და მეორე რაუნდი დასრულდა. დასრულდა მეორე რაუნდიც. აა, ნაკლებად აქტიური იყო. დავითს ერთი ქულა აქვს დაკლებული. Da, aplodismentები შევხვდეთ კულმინაციას, რომელიც გველოდება მესამეში. გამშალე, კარო, კარო, გამშალე. აი ესე მუშავ. მეტი არა. ორი და გამშრალე, გამშრალე. ერო! მეტი არა. ამბე გაუტა. მე ვიყო ბოლში ვერ გაატარე. მოდა ხა გადი და მესამე რაუნდი. გასაგებია შე. მესამე რაუნდი მოემზადე. მესამე რაუნდიც დაიწყო. აქტიურად დაიწყო დავითმა, ისევე დარტყა. აი, ახლა ახლა მიაღწია საწადელს, კარგად მოარტყა. თავისი ტექნიკური ვარნა იყო, ტექნიკური ვარნა იყო. ანი მიაწვნენ. კარგი აპერკოტი იყო ახლა ბეკასგან. ძალიან კარგი იყო. ისევე მეორე დარტყა. არაუშავს, არაუშავს, ისევე ტექნიკური. ტექნიკური ვარნა იყო. ო, მესამე რაუნდი უფრო მეტად. ფეხსაცმელი გაიხსნა ბეკას. ახლა შეიკრავს. ხოდი, განაგძობს. ფოტოშორის ძალიან სახიფათოდ იქნევს აბერკოტს. და ძალიან კარგი ტაქტიკა, იმიტომ რომ დავით დაბალია. ბეკასთან შეტარები და ახლა კარგი დაბალია. სერია იბრძოლისგან. ბეკასგან დაეხუთნენ ერთმანეთს. ბრეიქზე ნაბიჯი უკან. რეფერიმ განაცალკევა და წავიდა, წავიდა ბძოლა. ზერავენ ერთმანეთს. ორივე ცდილობს მოარტყას ერთმანეთს, მაგრამ საკმაოდ დაიღალნენ. საკმაოდ. სტოპ! ჭირდება აქტიურობა. მე როგორც ვამბობდი, ნიკა, წონას აქვს თავისი სიზანტე. რა თქმა უნდა. ცოტა მეტად აქვს თავისი სიზანტე და დაღლილობაც დაღლილობამაც იჩინა თავი. ეთხოვა დავითს, შედარებით დაღლილობა. გამზადა დავითმა, მაგრამ ვერ მოარტყა. ო! კარგი მარჯვენა გაუტარა. საკმაოდ კარგი მარჯვენა იყო. ნუ ის ერთ-ერთი საკმაოდ კარგი მარჯვენა იყო ახლა ბეკას მიმართ დავითის დავითის სახეზე. კარგი დარტყმა გაუშვა ბექამ. აგძელებენ. აი ახლა სისხლი იგრძნობა ისევე. აი დისტანცია ინახე ნიკა. უჭირს დისტანციას უკვე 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 ცოტა მეტად კი გძნობს ბექა. ეს უნდა გამოიყენოს. ეს უნდა გამოიყენოს. აქტიურად. დაიყალნენ, დაიყალნენ, ალბათ სულ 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 მალე უკვე მესამე რაუნდი დასრულდება. მეტი აქტივობა. მეტი აქტივობა. პირდაპირები. ესეც ყოფდა. მესამე რაუნდი დასრულდა, მეგობრებო. აჰ, ეს რა იყო? ბოლო რაუნდში კარგი დარტყმები ვიხილეთ. რაც გასაკვირვი იყო ჩემთვის.
გამოხადე ცოტა ემოცია, როგორი 90 კილოში. ბრძოლა. მიბრძანდით მებრძოლები მსაჯთან. ამ ბრძოლაში გაიმარჯვა ბექა! ოპა! ჩემოდიანი! აი, როგორ შემოტრიალდა! როგორ შემოტრიალდა ჩვენი ბრძოლა ბექამ გაიმარჯვა? ზუსტად ამაზე საუბრობდით. ბექა დაგვითმე ორი ოდესი იყო. აი, სტორმა დარტმებმა და კარგმა დაცვამ ძალიან კარგად იმუშავა. ოღონდ თქვენ გენასვალეთ ბიჭებო. მისგულა დაღვეჩკებენა გენასვალეთ. გილოცავთ 26 მაისს ყველას სრულიად საქართველოს. ჩემს ოჯახს, ჩემს საძმაკაცოს, საძმოს, აგერ ვიცა მოსულიჭებს გამო ყველას. და გილოცავთ თქვენს. ჩემ მოგებასაც გილოცავთ. ჩვენც გილოცავთ ბექა. მადლობა დიდი თქვენ გენასვალეთ. კაი საქმე საკეთე. გაიხარე. თქვენც მადლობა ბიჭებო 110 მაგარი ბრძოლისთვის. დავითი სამწუხაროდ წავიდა ეტყობა არსურს ემოციების გაზიარება არაუშავს. ჩვენ წავიწიოთ კიდე წინ. გამას ვეტერანებისთვის. გამა ბერსერკერის პუბლიკა მზად არის. დაიღალეთ. წახვალცახში აღარ გვინდა? მაშინ გამაგებინეთ, რომ მზად ხარ! აი ასე, არა უშავს რა. მაშ ასე! სამეგრელოს სიამაყე! ელგუჯა! ბიძი! ელგუჯა ბიძი გოგია მეგობრებო! ელგუჯა იბრძვის ამჯერად 70 წონით კატეგორიაში. ბიძი არის სულ 20 წლის გამოცდილი MMA მებრძოლი. მისი სიმაღლეა 80 სანტიმეტრი. გამას გრან-პრის ფინალისტი. გამას რეკორდი 3 მოგება, მხოლოდ 1 წაგება და ამ ბრძოლებიდან 1 ბრძოლა ვიცანით საღამოს ბრძოლად. ელგუჯა ბიძი გოგი! დღეს ბიძისთან ერთად რინგს გაიზიარებს შურის მაძიებელი გორიდან გიორგი ბიბილუი! გიორგი ბიბილური მეგობრებო! გიორგი იბრძვის 70 კილო კატეგორიაში. მისი წლოვანებაა 22 წელი. მისი სიმაღლე 185 სანტიმეტრი. გამას რინგზე მას აქვს უკვე 4 ბრძოლა ჩატარებული. მათ შორის 2 მოგებული. მათ შორის 1 ნოკაუტით. გიორგი შურის მაძიებელი! ბი-ბი-ლუ-რი! ეს უკვე მეორე აპლოდისმენტები ჩვენს გოგონებს. ემოციებმა იცის ეს ყველა. საკმაოდ ჩართულები არიან და შესაბამისად. ჩვენი მეექვსე წყვილი. ეგო ელგუჯა გოგია და გიორგი ბიბილური. ოთნავ დაბალი არის გოგია. ელგუჯა.
Sagi. Albat este. Pirueli raund. Gata ce cota Sarikonievs. Da-i-ți-o pirueli raund. Da-i-ți-o pirueli raund. Azorviti co. Azorviti dat matzga na hurțiela erti ucove. Gheorghe. Meti-meti activoba. Zora venet manet. Ori vei dați buliaris. Op! Guceam carghi, dar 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 carghi, Ospătașoris, ჩვენს Gavandel Gamashi, Jepit, Arvina Mishaus, Ratom Hats, Ratom Hats, Agisarim Shabatari, Sarada, Prometi, Prometi, Shedegimu, Samas, Aiflai Sevsherkin, Netmanets, Aktiura, Chiarian, Aiflai, Aiflai, Srogor, Selgujas, Ganiseve, Aiflai, Gandar, Mabe, Aiflai, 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 Argat, Argat, Muart, Kamhari, Ca și ora e tumaneț, ca na horții ale siseve, siseve. Mata cascadița uida, da uitiți că n-am gerat. El gugea, ce ta tipa siuria, tipcos. Swap zolev tam șed dare, uite. Swap zolev tam șed dare, bit, magram, ai hlat stilup, tak argi dar pe zgan horții ale, magram. Armisa, da uitma. Ai hlat șed dare, uite, ai hlat argi dar ma gamosul, da uit simitorul. Ai țilă de Dartma Sapirev, dar contra Dartma, magram gacer de arată, gac. Pirueli raundi. Domn și ucis. Cine Trump, pe raundi de astrul de bravo, bravo, transmitem! Umagrasi pirueli raundi! Nu dacă auzi pe Trump, țin, chide ori, ia să fii să la hauba cu el. Rogorț minimul! Sportsmen B. Dați-a boli raundi cu elodul, bă, meure. Meure, unde ai fost esitarigit, prometa, dați-a boli raundi. Dacă au azleu, smiti tebeps. El Gujas, Kutheshit Gas, Beka, Chuanik Ortawa, Dadzlev Sehla, Minishnebe, Sabam Nahot Radoneze Gamoi, Henev Smizr Chevas, El Guja, Meore Raunde, Daitro, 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 Titko Suprometat, Ptriliari El Guja, Iseti Akturi, Hararis. Arar, iseti aktiuri, rugur, cadre, iho! Ehla! Cargi, dacma... Cau, mazete, se rog, tukat! Referim, șegu, șala! Luice, aktiura! Daviti Mushaov, Daviti Mushaov, si sebe! Inci Arian, magram, Daviti Mushaov! Mkhrit, dart, ma spasu, hub, sehla, el guja! Stilov, magram, verahtsavs, verahtsavs, ei! Sakma, od, gata, co lilia, ukan! Da, verahtsavs! Opa, datriale bitundo da ehla el gujas dartmis miqeneba. Davidze, magra ar gamouvida, gaatsila. Distantsiidan gaundinar ver gatvala ehla trajektoria. Am dartmis zos upro akhlos una iqo. Upro akhlos sakmaot nabijits una gadadga da is nabiji ver gadadga. Meti aktivoba sakmaot chota dartmebs sankhortsieleben ehla sportsmenebi albat shechiamchnevdi Niko. Sakmaut, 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 sakmaut,
ძალიან კარგად ეხლა შეუფასა კიდევაც დავითმა. მომწონს ესეთი ბრძოლები, აი როცა ერთმანეთს მოუწონებენ და ერთმანეთს ესე ჟილკით იწვევენ, ამხნევებენ, პატივისცემა აქვს. კარგი დარტყმა, ახლა კიდევ ერთხელ გაუშვა დავითის მიმართ გუჯამ. ეხლა შეეცადა, მაგრამ ვერ მოარტყა. მიდი ისე ვიგოსა და მეორე რაუნდი დასრულდა. არ ვიცი რა ვთქვა ნიკა. მესამე რაუნდი როგორ წავა? მაგის მიხედვით შესაძლებელია. თითქოს ორივე რაღაც თანაბრად უფრო მეტად მუშაობს. თანაბრად უშვებს დარტყმას. უფრო კი ვერ ვიტყვი რომ კვეთრად ჩანს აქ რომელმა წაიღო ასე ხო, მაგრამ უფრო მეტად თითქოს დავითი უფრო მშვიდად გზნობს თავს. უფრო მეტად კონცენტრირებული არის დავითი და ელგუჯა, თითქოს უფრო ცოტათი დაღლილობა ეტყობა, ხო? შესაძლოა ჩვენ გეჩვენება, მაგრამ აქედან ასე ჩანს. იწყება მესამე რაუნდი. მესამე რაუნდი! იწყება მესამე რაუნდი, დაიწყო. მებრძოლები რინგზე არიან, დაიწყეს ისევე ბრძოლა. ელგუჯამ კარგად დაიწყო. დაუშვა ორეული. გამხნევა თავისა შვება. აი ახლა უკვე გააქტიურდა მაყურებელიც. ოო! კარგი იყო. მაგრამ არა საკმარისი. იგივე დავითმაც დაუბრუნა პასუხი ელგუჯას. არა კლინჩი, მაგრამ ზურგი დგას, არა შემოტრებოდა დავითი. კარგია, მუშაობს დავითი. მუშაობს ელგუჯაც. ორივე კორპუსში მუშაობენ, უტყავენ ერთმანეთს, აყენებენ დარტყმათა სერიას. უფრო კარგ მდგომარეობაში და კი პოზიციაში არის თითქოს ელგუჯა. აცალკევეს. მესამე რაუნდია, ვიჭებ უფრო მეტი აქტივობა გმართებთ. თითოეული კუთხიდან აი ზარღვების დაწყვეტამდე მიდის რჩევები. ხრით მიდის ისევე. ელგუჯა ცდილობს კლინჩი როცა არის, მაგდოს ხრით უფრო მეტი დაზიანება მიაყენოს. ნუ აწვევი, ესე იგი მიწოლაზე უფრო მეტად დააშორა. მიწოლაზე დააშორა ეხლა ერთმანეთი. სპორტსმენები, ლევანმა ისევე გაუშვა. ელგუჯამ გაუშვა დარტყმა, მაგრამ არა ისევ კლინჩი არიან. უუ, ძალიან კარგად ურტყავს ეხლა ელგუჯა. ხო, თითქოს და კარგ პოზიციაში დადგა, მაგრამ ვერ გამოიყენა. ეხლა დაიღალა. მაგრამ ნახოთ, მაგრამ საკმაოდ დაძაბული იყო, საინტერესო იქნება საკმაოდ. ვის მენეჯერთან გამარჯვებას. უპირველეს ყოვლისა, მოდი აპლოდისმენტებით შევხვდეთ ბიჭების ასეთ მისწრაფებას, ასეთ მებრძოლ სულს. არ დაინდეს თავები და არც ერთმანეთი. ხოლო ამ ბრძოლაში ყვავს გამარჯვებული. საჯების ხმების უმრავლესობით. ხმების როგორ ჩანს მოხერავს. გამარჯვებულია. მაინც თანაბარი არ იყო. და გამარჯვებული არის. ელგუჯა. როგორ ამბობთ ის შემოდი.
მოატრიალ მესამე რაუნდმა ესე იგი გადაწყვიტა გადაიბირა მესამე რაუნდი თავის სასწორზე ელგუჯა მეღაცე კვაჩემ თავაზა სიტყვებშიც გამოგვიხატა შენი ემოციები ბიძი ოპა და ესეც ფირმული საფირმო რას გეტყვი სალტო ზურგით პირველ რიგში მოგესალმებით ყველას მოგზანებისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზაციას გიორგის და გიგა ყოლაში ასევე მადლობა ვორიორსელებს გვერდში მედგნენ და წარმატებას უსურვ ჩემს კლუბს კიდე ბათუმი ფაით აკადემიას მოკითხვა ყველანი ძალიან მიყვარხ ფუგალეთ მადლობა შენ ბიძი ძალიან მაგარი ბრძოლისთვის გიო უპირველეს ყოვლისა ძალიან მაგარი იყო უმაგრესი დიდი მადლობა ასეთი ბრძოლისთვის ჩვენთვის წაგებული ასე ბრძოლაში არ შეიძლება რომ ასე ვთქვათ იყოს არ დაგისრულებია კარგი ჯერ გიოს შეკითხები და შენც კი ბატონო ჯენტლმენები არიან რა თქმა უნდა მადლობა ჩემს მეტოქეს პატივისცემა ჩემგან 70 კილოგრამში ორჯერ მოვიგე უკვე ვარ 65 კაროჩე მე მგონი მერგება კამარი კამარი 65 კამარ 65-ში ვიფიქროთ აჰა აგ არის კაცი ვისაც ცოტა სხვა შეხედულებები აქვს ამ საკითხზე გიო მოდი შენ გაგვიზიარე შენი გზნობები და რა თქმა უნდა ნოდარისაც მივცემ სიტყვას. ყველას მოგესალმებით. მადლობა დიდი მობრძანებისთვის და ასეთი ხომაგობისთვის გენაცვალეთ ყველას. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა ასეთი ემოციებისთვის. რა თქმა უნდა ორგანიზაციასაც მადლობა. რა შეეხება ჩემ ბრძოლას, ამ ბრძოლაში წაგებულად ართული თავს. გონი უფრო მეოთხეს ვიმსახურებდით. სულ თუ არაფერი და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ელგუჯას თამბზოლა და შემდეგისთვის როცა თვითონ ხოძე იქნება ისევ შევერკინოთ ერთმანეთს. ენაცვალოს ჩემი თავი ხო დააკავა. კი ბატონო, ნოდარ, აბა შენ გვიამბე. რა ხდება? გამარჯობათ, მოგესალმებით. უგლოცავ გამარჯობას, მაგრამ კაი ბიჭი ხარ. მაინტერესებს დიდი ხანია დავდე გოგიასთან, რა ვიცი. მე მგონი დღეს უნდა მეჭუბა გოგიასთან, ესე ვიცოდი, მაგრამ რაღაც რაღაცები შეიცვალა და შემდეგ ივენტზე თუ არის საშუალება ვიჩხუბებს თუ არა მე და გოგი. რო აძლევ ბრძოლას გოგი. მე ამბის ვუთხარი რომ შანსი მოგცე, მაგრამ ჯერ მე ვარ გრანპრის ფინალისტი, მოიგოს 1-2 ბრძოლა და ბაზარი არა. ანუ არ ჩხუბობთ. პასუხი მაინტერესებს, ჩხუბობთ თუ არ ჩხუბობთ? ასხი მაინტერესებს, ჩხუბავ თუ არ ჩხუბავ? ორ ბრძოლას რომ მოიგე ბაზარი არა. კარგად ბრძანდებოდი. კარგი. კარგით. სამწუხაროდ ვერ შედგა ბრძოლა, მაგრამ ჩვენ ვართ ბოლო-ბოლო ორგანიზატორები და მატჩმეიკერები და გავაკეთებთ ისეთ შეთავაზებას ბიძისთვის, რომ შეიძლება დააინტერესოს ნოდოსთან ბრძოლა. რაც არ უნდა იყოს ჩვენ კიდევ წავიწიოთ წინ. და საგზნობლად გავზარდოთ დარტყმების ტონაჟი. თქვენ გპირდებით. ორივე მებრძოლი მიუხედავად იმისა, რომ გამას რინგზე დებიუტანტია, ბრძოლა მათთვის უცხოხილი არ არის. ორივე გამოცდილი მოკრივია. წონითი კატეგორია 80 კილოგრამი. და პირველ მათგანს ვუხმობ გამას რინგზე დათა შამათავა. როგორც მოგახსენეთ, დათას ბაზა აკრივი, იგი არის 21 წლის, 80 კილოგრამი, მისი სიმაღლეა 186 სანტიმეტრი. დათა შემათავა, მეგობრებო! დათა კი
გაიზიარებს დღეს რინგს. ზურა! მოკვადი! ზურას ბაზა აკრივი, მისი წლოვანება 23 წელი. მისი წონა 80 კილოგრამი. სიმაღლე კი 180 სანტიმეტრი. ზურა! მოკვანი! და ზურა საკმაოდ შვიდად გამოიყურება. მიესალმა თავის მოწინააღმდეგეს. Პირველი რაუნდი იწყება. მოთელვითი პერიოდი დაასრულდა. ეხლა რეფერი მოუხმობს ორივე სპორტსმენს და პირველი რაუნდი დაიწყება. რას ფიქრობ ნიკო? არ ვიცი, საინტერესო ბრძოლა იქნება. მე არ მინახავს არც ერთი მებრძოლი. არც მე არ მინახავს შორის. და ასრულებს კუთხეებში წარმატებებს. აძლევს მითითებებს. საჯი. Referee, პირველი რაუნდი. Da, პირველი რაუნდი. დაიწყო. დაიწყო ეგრევე. Lucidau! Stop, stop! დაიწყო ეგრევე. ძალიან აქტიურად დათამ. მისმინე, Lucidau. საკმაოდ აქტიურია დათა. ეხლა პასუხს ვერ ასწრებს ზურა, მაგრამ კარგად იცავს თავს მაინც. კლინჩი არიან. დონეზე დაძაბულობაა რომ აი გაჩუმდა, მაყურებელიც კი გაჩუმდა. თითქოს სუნთქვა შეიკავაო. კარგი ბრძოლა მიდის. არა მიწოლა, არ მიწოლა არის სახეზე და არ შეიძლება. შეიძლება გააჩეროს მაგის გამო და გააჩერა კიდევაც. კი ბატონო. განაგძეს ახლა ბრძოლა. ბრძოლებმა არ გამოვიდა კარგი დარტყმა. აქტიურად. დათას დახვდა ახლა, დახვდა ზურა. ბრეიქზე ნაბიჯიუდან. ისევე დაზორვითი პოზიციები მიმდინარეობს. აი იწევს, იწევს დათა, იწევს. ხელით იწევს, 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 მოდიო. ახლა დათმა გაუშვა მარჯვენათი, მაგრამ ვერ მიაღწია საწადელს. აი აქაც საკაც მხრით. მხრით დარტყმა მიმდინარეობს, აქაც იყენებენ მხრით დარტყმას. იჭერ. ნახორციელა. მეორეა უკვე, იჭერ. გააცალკევა ახლა ლევანმა რეფერი. ისევე დაიწყეს. კარგი დარტყმა გაუშვა ახლა ზურამ. აქტიურად. მაგრამ კარგად მიიღო ახლა დათამეს დარტყმა. კლინჩი. უფრო მეტად მიდის ბრძოლა კლინჩი, დისტანციურია არა, თავიდან თითქოს ზვერავენ ერთმანეს, მაგრამ ის შემდგომ უკვე მიდის კლინჩი, კლინჩი მიდის შემდგომ უკვე დარტყმები. ბრძოლა მიდის კლინჩი. კარგი, ძალიან კარგი მოატყა ახლა ზურამ. კაი გემრიელი ხმა ქონდა დარტყმას, მაგრამ არის იმდენად ზუსტი. ზუსტი და ძლიერი, რომ ქულასთან ერთად თუნდაც დაესრულებინა თქვათ ეს ბრძოლა. პირველი რაუნდი დაასრულდა. საკმაოდ სანახაობრივ ბრძოლას შემოგთავაზა ორივე დებიუტანტმა პირველ რაუნდში. ნახოთ. ნახოთ ახლა მეორე რაუნდში რა იქნება. მეორე რაუნდში უფრო მეტად კონცენტრირებულები უნდა იყვნენ ორივე. ჩემი აზრით ზურას უფრო მეტი თვითონ აქტივობა უწევს, რადგან არ გათიცავს თავს დათა, მაგრამ კარგი დარტყმები გაუშვა ზურამ. და მეორე რაუნდი იწყება. აბა ნახოთ ის უფრო ეყოფა მეორე რაუნდში არტიო მომზადება. იწება, იწება, იწება მეორე რაუნდი იწება. საჯი. ბრძოლები პირისპირ დადგნენ. მეორე რაუნდი. რეფერი მისცა ნიშანი და დაიწყო მეორე რაუნდი. დაიწყო.
ნახოთ პირველ დარტყმას ვინ განახორციელებს დათა. ისევ დათა. კარგია. კარგია. კიდევ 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 შევიდნენ კლინჩში. ცდილობენ კლინჩიდან მიაყენონ ერთმანეთს დარტყმა და ზიანი. აქტიურად. კლინჩი ზოგადად დამღლელია ორივე ბრძოლისთვის. საკმაოდ. ძალიან ხმის. რადგან ჭიდაობას გიწევს. Zura ძალიან გახსნელია. ძალიან გახსნელია და არ ინანოს. Data უფრო მეტად, თითქოს უფრო მეტად შეკრული არის. კარგი დარტყმა უნდა და ეხლა დათას გაეკეთებინა, მაგრამ არ გამოუვიდა. არ გამოუვიდა. ო, კარგი იყო ეხლა ეს. კარგად აიცილა ეხლა მოკვანმა. Magram kontr dartma ar gamouvida samtsukharot mistvis prometi shitsitleba aks datas nishnos imas rom zura kargat mushaobs mkhritas da isedats klinchis dros prometat esegi dartmebi prometat dartmebi medis datas mimart daigalnen daigalnen აიღალნენ სანახაობრივი ელემენტები ერთმანეთის გამოწვევა ხელების ჩამოშვება დათაც ძილოს უფრო მეტად აქტიურობს კეფაში ნუ ურტყავ ბრეიკ ბრეიკ სტოპ ბრეიკ ნაბიჯი ამის გამო შეიძლება ფულას და აკუს არა გაფრთხილება მისაუბრო ნიშნის დრო ნიშნის შემდგომ Nişan imi sa referim da mis şemkom. Kaptkile bara, magram şen nişan misa. Şen ma referim. საკმაოდ სწორი. რადგან ნიკა ჩვენ ბევრჯერ გვინახავს სამწუხაროდ ახლა არ შევადარებ, მაგრამ არასპორტული საქციელი, როცა ნიშნის შემდგომ ნიშანს უცა მისცემს რეფერი, შემდგომ აგრძელებს დარტყმას კი. აგრძელებს და ძალიან ცუდათაც დამთავრებულა ძალიან ბევრი სპორტსმენი მერე საერთოდ კარიერასაც ასრულებს. სამწუხაროდ. იმედია მსგავს რაღაცას გამას რინგზე ჩვენ არასდროს არ ვნახავთ. მესამე რაუნდი, მესამე რაუნდი იწყება და მესამე რაუნდში გადაწყდება უკვე ვინ არის მეშვიდე წყვილის გამარჯვებული. მესამე რაუნდი. აპლოდისმენტები ჩავხდეთ. ნიშანი და დაიწყო მესამე რაუნდი. რატომ უნდა და ახლა განეხორციელებინა ზურას, მაგრამ არ გამოუვიდა. დათა ისევე შეკრულია, არა, დათა უფრო მეტად ყურადღებიანია, ხო, დათა უფრო მეტად ყურადღებიანია. ფაი. ახლა დათმანი გაიხსნა და იმიტომ გააჩერეს წამიერაც ბძოლა განა გააგძელეს ახლა. დაიღალა, ორივე დაიღალა, მაგრამ არ გიდარტყმა გაუ შესაძლოა რამოდენიმე დარტყმამ, სწორმა დარტყმამ გადაწყვიტოს ბძოლის ბედი. Stop, დრო გააჩერე. Fight! ჩხუბი. ჩხუბი გძელდება. გძელდება. დათა ცდილობს ორეულით. დათა ცდილობს ორეულით მიაყენოს ზიანი ზურას. ჯერ დაზორვა მიდის და მერე ორეული, ხო, ყოველთვის ორეული მიდის. ჯევით ახლა ცდილობდა ნიკა. ჯევით ცდილობდა ახლა დათა პოზიციის მოგებას, მაგრამ არ გამოუვიდა. კლინჩი გადაიყვანა ეგრევე ზურამ. ჩემი აზრით მესამე რაუნდს ზურა აგებს. ესე პასიურობი და ეხლა. აიხლა დარტყმამ თითქოს შეაქანავა ეხლა ზურა. მაგრამ არა, მეგონი უფრო ფეხიდან იყო. ეგ
ტექნიკური მო შესაძლოა შესაძლოა ჩვენ კარგად ვერ ხედავთ თლიან ბრეიქს ნაბიჯის უკანაკე ამასის 5 ხაროთ გძლდება გძლდება ორმე დაიღალა ორმე სპორტსმენი მაგრამ ო კარგი დარტყმები იყო დავითმა კარგი დარტყმები გაუშვა ეხლა ზურას მიმართულებით ისევე ხელთათმანი ეხსნება ადიო ეს რა იყო ტექნიკური იყო თუ დაარტყა მოხდა დავინახენ გოლი მოხდა მოეკეცა და აქნა გამომდინარე უთლის ეხლა შენიშნა არ მისეს შენიშნა არ მისეს არ უჩერდება ეხლა დავითი და აი ძალიან აქტიურად აი ეს არ გჭირდება ეს არ გჭირდება რეფერიმ გააჩერა და შემდგომ დაძაბულობამ იმატა აგრესიამ გააჩერა რეფერიმ მეხლა და ასეთ რაღაცებს ყველა სპორტსმენმა მოერიდოს ბატონო გიორგი რა გვით რას გვეთყვი მეოთხე რაუნდი აი როგორ რაუნდი ძალიან კარგია უფრო მეტი დაძაბულობა იქნება საკმაოდ რადგან მეც ფიქრობ რომ რაუნდია ორივე თქოს და ანაბრად იყო და მეოთხე რაუნდი გადაწყვეტს ჩვენს გამარჯვებულს უფრო მეტი დარტყმითი ანუ სწორი დარტყმითი განხორციელება მოუწევს ზურას რადგან დავით უფრო მეტად შეკრული იყო ნიკა და უფრო მეტად სწორედ ურტყავდა ეს რო ვთქვათ ჯებსაც იყენებდა სხვათაშორის ასე უფრო მაღალია მეტად შედიოდა კი და დისტანციას უფრო მეტად კარგად გრძნობს და კლინჩი შედის ყოველთვის ზურა დაიწყო მეოთხე რაუნდი. გავხნევოთ ბიჭები. დაიწყო მეოთხე რაუნდი, რომელიც გადაწყვეტს ჩვენს გამარჯვებულს. პირველი დარტყმა განახორციელა ახლა ზურამ. კარგია ისევე კლინჩი არიან. კარგი დარტყმები გაუშვა, კარგი სერია გაუშვა ახლა ზურამ. დავითის მისამართით. ისევე კლინჩი არიან. დაშორა. არა, ხელთათმანი ეხსნება, მოდგმევად ხელთათმანი ეხსნება ახლა ზურას. შეუკრეს. წავიდა. მიდით ბიჭება, ბოლო რაუნდია, მიდით. აქტივობა გმართეთ, კარგი დარტყმა იყო ახლა. ზურასგან. მეტი დარტყმა. მეტი ექშენი. მეტი სანახაობა გვინდა, მეტი. და რატომაც არა სისხლი. ჭყალებში რა თქმა უნდა. ხარში გაარტყა კარგად. კი, მარჯვენა. დავითმა კარგად გაარტყა ზურას. დაიღალნენ. ეხლა მალე იქნება ალბათ მეოთხე რაუნდის გონგის. მეტი აქტივობა ბიჭებო. შესაძლოა რამოდენმე სწორმა დარტყმამ განაპირობოს მეოთხე რაუნდის ქულები. რამოდენმე თუნდაც არ იყოს ეს ნოკაუტი, იყოს სწორი დარტყმა და რაღაცა დავითი უფრო მეტად კონცენტრირებული მეჩვენება. კარგადაც იცავს თავს ნიკა. და კარგადაც მოძრაობს რინგზე. აქტიურად. ზურას უკვე დაღლილობაც ეტყობა. კი, საკმაოდ. მაგრამ ასე თუ ისე იცავს თავს ზურაც. კარგი სპორტსმენი არის. უფრო მეტი არ დაიღალა ძალიან ზურაც. ზურა ძალიან დაიღალა. მოუვარდა კედავლა. ზურა მეტი ყურადღება. ახლა დარტყმა უნდა და აცილა. ტექნიკური ვარნა ეს არაფერი არ არის. და მეოთხე რაუნდი და სრულდა. მეგობრებო, ერთმანეთ ჩაიხუტნენ. ისეთი ბრძოლა იყო მგონი მეოთხეც კიდე. ამ დაუნდობელ ორთა ბრძოლაში
ამ ხანძარში ატომურ ომში სულ მცირე უპირატესობით მოგებულია ზურა მურგვანი! ბიჭებო, ეს მხოლოდ ფორმალობა, ასეთი ბრძოლა ჩვენს ორგანიზაციას ნაღდათ ამშვენებს. Welcome! ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ შემოგვიერთდით. ორი ოდესით ყვა გვითხარით. ზურა, შენით დავიწყებ. მადლობა ამ ორგანიზაციას, ამ შანსისთვის. მადლობა შემს ოპონენტს. კაი ბიჭი არის, მაგარი ბიჭი არის. მცირე უპირატესობით მოვიგებ, არა? იმედი მაქვს კიდე შედგება ჩვენი ბრძოლა. ერთი. შენი ჭირი გამიხარ და შენთან შეხვდით. დენაცო. დიდი მადლობა. რა? ჩემს გულშემატკივრებს, ვინც არის, ჩემს სეკუნდას, ჩემს ტრენერს. ყველას ვინც გვერდზე დამიდგა რა. მადლობა თქვენ გამას, რომ ესეთი შანსი მომიწევთ. დენაცო. გაიხარე ზურა. გილოცავთ კიდევ ერთხელ მოგებას. აპლოდისმენტები. და წარმატება უსურვო ზურას. დათა, ძალიან მაგარი ბრძოლა იყო, მინდა გითხრა. როგორია მუშტი კრივი, განსხვავდება კრივისგან? კი, განსხვავდება კრივისგან, მოგესალმებით ყველას. მადლობა გიხსნით მობრძანებით. ეს არაფერი არ არის, შემდეგში უფრო მეც მოვინდომებ და უფრო მეც გავაკეთებ პირდებით. კარგად ბრძანდებით. უმაგრესი ბრძოლა და უმაგრესი მებრძოლები. ზურა მუკვანი, დათა შამათავა. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბიჭები. მე კი ვიმედოვნებ, რომ ჯერ არ დაიღალეთ, ჯერ არ დაგისიუდათ ხელის გულები და შეძლებთ კიდე აპლოდისმენტების დათმობას, ვინაიდან ჩვენ გამა ბერსერკერის კომეინ ივენტს მიუახლოვდით. ჩვენ გველის ორი ძალიან გამოცდილი მებრძოლი. პირველი მათგანი რუსთავიდან ლუკა ნაფეტვარიძე! ლუკა იბრძვის 70 კილოში. მისი წლოვანება 19. მისი სიმაღლე 174 სანტიმეტრი. ლუკა ნაფეტვარიძე, მეგობრებო! ლუკა დღეს გამას რინგს გაიზიარებს არანაკლებად გამოსტილ მებრძოლთან გორიდან. თორნიკე! კიკაშვილი! თორნიკე არის 26 წლის. მისი წონა 70 კილოგრამი. მისი სიმაღლე 179 სანტიმეტრი. თორნიკე კიკაშვილი, მეგობრებო! მე შეგახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი შესანიშნავი საღამოს სპონსორია კომპანია ლიდერბეთი. ასევე მადლობას გადავხდი კომპანია ამბოს ხარდაჭერისთვის. და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას აპლოდისმენტები გამა ბერსერკერს და ჩვენ მებრძოლებს. და რა თქმა უნდა, ჩვენს გოგონებს. სპორტსმენები უკვე მზად არიან. რეფერი აძლევს მინიშნებებს, როგორც ყოველთვის. და პირველი რაუნდი იწყება. დაიწყო. დაიწყო. პირველი დარტყმა. ძალიან ჭახე დარტყმა იყო, კარგი დარტყმა იყო. კლინჩი არიან, მაგრამ კარგად. კარგად მუშაობს. თორნიკე
Luca იცავს უფრო მეტად თავს, ორნიკე კარგად მუშაობს ძალიან. დისტანციასაც კარგად გზნობს, ნახეთ. Ai დაიჭირა, დაიჭირა თავისი ნიშა. Კარგად. Კარგადაც. Საინტერესო ბრძოლა შემოგვთავაზეს. კი, მისი დარტყმები აღწევს მიზანს. ძალიან კარგად, ცოტა შოკირებულია მგონი ლუკა. სტრაფატას იქნებს. Ეი, გრძელი ხელებიც აქვს. Ai ნაიჯებ. Ai, ai ეს არის, ai ზუსტად ai ამას, ai ამას ოლოდი ზუსტად. Ეს არის აი ეს არის ზუსტად აი იმ დისტანციის გაჭერა, მაგრამ ლუკა ერთი დარტყმის. Რა კარგი, გამოზომილი. ეგში. ხო? ნიკაფში ოდნავ გაარტყა და დასვა მუხლზე. მაგრამ აგძელებს. კონიკი აგძელებს. ძალიან, ძალიან, ძალიან აგრესიულად. აი ახლა დარტყმათა კასკადი არის. არა, ლუკა ყოჩა, აი ეს სპირალს ისხს ხედავთ. ეს ალბათ არის ფონიკეს. ფონიკესგან. რადგან ზურგზე აქვს ლუკას სისხლი, დიახ, ფონიკეს ხვიდან, ხვიდან. სწორიდან ზდის სისხლი. სპეციალისტებს ამას მნიშვნელობა აქვს. ხანდახან უფრო მეტად ოპერატესობას აძლევენ ხოლმე პირველი სისხლი, როცა დაიღრება. კი, რა თქმა უნდა, ზიანს აქცევენ დიდ ყურადღებას. ეხლა ლუკა ძალიან კარგად იცავს თავს. კარგად აიცილა ძალიან. იცის, აი თითქოს წინასწარ იცის როდის განახორციელებს თორნიკე დარტყმას. იკითხება, იკითხება, იკითხება თორნიკეს დარტყმები უკვე. მეორე ნომრად მუშაობს თითქოს. აი ახლა კარგად აიცილა. შეცდომებზე. არა, ლუკამ თავიდან ძალიან ცუდად დაიწყო თითქოს, მაგრამ არა. პირველი რაუნდი დასრულდა. ძალიან მაინც დასრულდა საქართველოს პირველი რაუნდი. ეცეკრა მგონია, მაგრამ იმდონეზე შესულები ვარ. ეხლა ოკეი. მეტი დაზიანება მიიღო თორნიკემ. მაგრამ უფრო სხვანაირად შეიძლება გადაწყვეტონ, შეიძლება დაკმათა სერიები უფრო მეტი კონდეთ. მეტი კონდეს თორნიკეს. ერთი ერთი ძალიან ჩუმად ვართ ასეთი დაუნდობელი ბრძოლისთვის. აპლოდისმენტებით შევხვდეთ მეორე რაუნდს. და მეორე რაუნდი იწყება. დაისონეს ახლა სპორტსმენებმა და დაიწყო მეორე რაუნდი. უფრო აქტიურად ხოთაშორის ლუკამ დაიწყო. რადგან იგზნო, იცი, იგზნო, რომ თორნიკე კი ძალი ხელები აქვს, თავი და კარგად დაიწყო, მაგრამ იგზნო თითქოს უფრო შეიძლება მუშაობა თორნიკესთან. შიში აღარ აქვს. არა, ხელით უჭირავს ლუკას, ეს კარგი არის, თითქოს ჯიპის მსგავსი იყო, მაგრამ რამოდენიმე ბოკეტი გაუტალა თორნიკემ ლუკას. ორივე. სისხლი მგონი უკვე ლუკასაც აღენიშნება. კარგია, კარგია, კარგია. უფრო ჩართული არის ახლა თორნიკე. უფრო აგრესიული არის, ნახეთ. მეტად აგრესია იგრძნობა და შესაბამისად უფრო მეტად შედის კლინჩში. ლუკა უფრო ცოტა თითქოს გამოცდილების ხარჯზე სწორი დარტყმებით აქტიურად პირველ რაუნდში შემოგთავაზა ისე. აი ახლაც, აი ახლაც კარგი დარტყმა იყო. კარგად მოიშორა თორნიკე ლუკამ. დათმა იყო ესეც. სტოპ, სტოპ, სტოპ. დაიღალა, დაიღალა, დაიღალა თორნიკე და შესაძლოა მესამე რაუნდი. ძალიან ცუდად, რაუნდმა ძალიან ცუდად იმოქმედოს თორნიკეზე. ოი, საშინელი. ეს რა იყო? ეს იყო სასწაული ნოკაუტი. ძალიან მაგარი დათმა გაუტარა. ძალიან მაგარი ნოკაუტი გაუტარა ეხლა. თორნიკემ გაატარა ლუკასგან დარტყმა. იმედია ყველაფერი კარგად არის, მეგობრებო. იმედია ყველაფერი კარგად არის, რადგან
Ara uchis tsamotkhuna. Uchis neka. Gonzia ke. Gonzia, madloba gmets. Gamsu. Și ce ai făcut în Nertmanet, Matloba, Piscola, Ferica, Argatari, Megoprebo, Argia, Sao Tsari, Bzola, Moigo, Lucam, Sao Tsari, Bzola, Moigo, Hochah. Modit, Tavagil, Dova, Chani, Mevzolevi, Lovevi, Stau Tsari, Indoven, Dars, Mai Ertmanet, aplaudismente, Bisceca, Kuhili. Didi madloba Tornikes, didi madloba Lucas, aseti taundobeli brzolistvis, aseti taudadebistvis. Abrzolashi ki, meore raundshi, nokautit, kamarjvebulia, Luka Napedvaridze! Guiam Beluca, razi znov. Arvici, razi znov, ara, bonus imida, bonus. Es, nokauti memgoni nahda tim sahurevs. Bonus. Da erterti, mtavari pretendentia. Ara marto nokauti, memgoni brzolac, mara. Es rogorc qoveltvis gadaçqdeba videos gamosmis tanave. Tviton brzola rogor mogezona, rogoria gamasringi. Gamasringi shesanishnavia. Ei, ძალიან მომეწონა ოპონენტიც. Მაღლა გიჟია, მის ტრენერი ძახლა გიჟიაო. მაღლა გიჟი. Არ ვიცი რა გოჩა. დიდი მადლობა ბიჭებს. აპლოდისმენტები. პირველად კამას რინგზე. საერთაშორისო ბრძოლა. ორი გამოსტილი მოკრივე. Დღეს ჩაატარებს ბრძოლას და დებიუტს მუშტიკრივში. მოკრივეები საქართველოდან და სომხეთიდან და პირველი მათგანი გიორგი ახალაია. გიორგის ბაზა კრივი. მისი წლოვანება 19 წელი. 75 კილოგრამი, 184 სანტიმეტრი, გიორგი ახალაია! გიორგი დღეს დაუპირისპირდება ასევე კამასტილ მოკრივეს სომხეთიდან, უახტა! Arudurniani! Sportsmeni Somkhetidan, Vakhtang Arudurniani megobrebo. Vakhtangi aris 24 წლის. Misi tsona 75 კილოგრამი. Misi simaghle ki 185 სანტიმეტრი. Vakhtang Arudurniani! Miresalmat kide ertxe, Vakhtang Arutyunyani megobrebo. Da chveni ganumeorebeli ring gogonebi. O daukari tashi ra iqo. Gama Berserker, main eventi, Mzatuar! Ați promovat scandire, Venehla, publica scandire, Gheorghi Sahels, s-a cartonat să amăt genin să am și toți. Îi prometat să gușim atât cu Europa, da, pirolii raunde, da, aici, zan, activ, ratarul, arutunianma.
ძალიან აქტიურად კლინჩი არიან. ეხლა გიოც პასუხობს. Კარგად გარტეს ერთმანეთს, კარგად აიცილა გიომ დარტმათა სერია. კლინჩი არიან ისევე. აქტიურად. საკმაოდ აგრესიულად მიმდინარეობს ეხლა. ნუჩიდაუ. ბრძოლა, ნუჩიდაუბე. შეიძლება შეგვიძლია. ნუჩიდაუ. საკმაოდ აგრესიულად არიან. იგზნობა, იგზნობა, იგზნობა. ძალიან კარგად გაარტყა ეხლა გიომ. ოფში კარგად იმუშავა. სახელშიც კარგად გაარტყა. აქტიურად. აი ეხლაც კარგად მუშაობს, კარგად მუშაობს გიო. ხრით ცდილობენ დატაკებას. ხრითაც ცდილობს. კი. აი ზუსტად მითითებებიც არის ნიკო კუთხეებიდან რომ ხრით იმუშავე როცა კლინჩი ხარ. დააშორებს, ალბათ დააშორებს ეხლა ერთმანეთს რეფერი, რაც სწორი იქნება. თვითონ დაცილდნენ. ისეთი ისეთი აქტიური უკვე სოფლის სპორტსმენი აღარ არის. ეს თავი აფეთქები კეს ლავასავით დიდი ტემპი მისის. ხო, ამოფრქვევა იყო ეს. აქტიური ენერგიის ეს იმის ბძოლაში უკვე მიღებული ნეგატივის და არა თავი უჭირავს, არ შეიძლება. ახლა ის გაშვებინებენ ხელს, ეგრეც მოხდა. რა წავიდა. კარგად, კარგად, კარგად. ეს რა იყო? ეს რა იყო? ტაბლა მოხდა, რაღაც ვერ დავინახე. უხერხულა დილას მოხდა. არა, ადგა, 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 ახლა ია, ადგა ჩვენი სპორტსმენი. ოპა, კარგად დახტა ეხლა ახლა ია ჩვენს. სტუმარს ეს რო თქვა ვახტანგ არუთუნიანს. აქტიურად. პირველი რაუნდი დასრულდა. ძალიან სახიფათო, ძალიან ძალიან აგრესიული, ძალიან დარტყმათა ეს სერიებით გაცვლის რაუნდი გქონდა. ჩვენ ვიხილეთ როგორც იატაკზე თქვათ. ნახოთ მეორე რაუნდი რა იქნება. მეორე რაუნდში უნდა იყოს საოცარი ბძოლა. გული მიგზნობს. მეტი ხმაური, მეტი აპლოდისმენტი. მივესალმოთ ჩვენს მებრძოლებს. უმაგრეს სანახაობას ვჩუქნიან დღეს. შემატკივრობს ეხლა უფრო მეტად გიორგის, რა თქმა უნდა, საწყენად რა თქვა ჩვენი სტუმრის მიმართ. კარგია, კარგია, გიო არ გამოეთიშა ის. ის დათმო ცოტა არის მძიმე იყო, ნიკო. და ნახოთ რა იქნება. მეორე რაუნდი იწყება. იწყება მეორე რაუნდი და დაიწყო. დაიწყო უფრო მეტად. უფრო მეტად თითქოს. არა, კიდე არა, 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 არა. ეფაში მოხდა თვაროსტები, როგორც ხოზი კიდევს. გიორგი. ხელი ჩამოართვა ახლა რუთლიანმა. არა, არა. უცხოში გაატყა. გზალდება ჯეპით, ჯეპით ცდილობს ახლა გიო დისტანცია დაიცვას. აქტიურად და ოპონენტიც რა თქმა უნდა ლიჩი არიან. ის არის უჭირავს ახლა გიოს. კარგად მუშაობს კორპუსში ახლა ვახტანგი არუთინიანი. არუთინიანი პროსორი იქნება მისი გვარი. კარგი მცდელობა იყო აბერკოტის, მაგრამ ცოტა და კარგი. აქტიურად. დაცაიცილა ახლა გიორგი. დაღლობა ეთყობა ნიკო. აი ხალხი ფიზიკურად, ფიზიკურად ეთყობა არუთინიას. არა. ახლა იამ დაასრულა ბძოლა. ერთი. სამწუხაროდ, სამწუხაროდ დაასრულა ბძოლა. ორი. ნეტავრის გამო. ოთხი. ოთხი. ექვსი. შვიდი. რვა. აქტიურად. უთმის რეფერი. არა. ბძოლა დასრულდა. სამწუხაროდ ჩვენმა სპორტსმენმა დაასრულა. ვერ მიხვდირატო. ხაჭებსაც ძალიან უყურს.
ხელ. აპლოდისმენტები დაუთმოთ ბიჭებს. ძალიან მაგარი ბრძოლა გვაჩვენეს. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რომ ის მათი დებიუტია. კიდევ ერთ ხელ. აპლოდისმენტები. მე ბრძოლებს თხოვთ. მიბრძანდით მსაჯთან. ამ ბრძოლაში გამარჯვებულია ვახტანგ არუთუნიანი. გიო, გვითხარი ორი ოდე სიტყვა. რატო გააჩერე, რამე ტრავმაა? მოგესალმებით ყველას. მადლობა რომ მოხვედით და ბოდიში ასეთ ლამაზ დღეს რომ იმედები გაგიცრუეთ, მაგრამ სადღაც ერთი წელია ვარჯის თავიდანვე ჩემი ნაკრების კაპიტანი გიორგი დეკანოზიშვილი კრივის ძალიან კარგად იცის მაგან რა და როგორ და დავანებე, იმიტომ რომ მომიწია ოპერაციის გაკეთება. 15 დღეში რომ მე მოემზადო დავიკელი 10 კილო და რინგზე გამოვიდე და ვებძოლო ასეთ ბიჭს, მით უმეტეს წონა ბევრი დაკლებული. 15 დღის ნავარჯიშევი ხელი აქიდან მაწუხებს უბრალოდ არ გამოვიდო და მადლობა ძმამ ასეთი კარგი ბრძოლისთვის, წარმატებები. Всем здравствую. Я знал, что у Георгия есть травма, и что он через травму пошел на этот бой. И мое уважение к его еще увеличилось. У меня большое уважение на Георгий. Он настоящий мужик, настоящий боец. И все. И у него жизнь впереди. У него будет большие победы. Дай Бог. Спасибо, Вахтанг. С победой тебя. Диди мадлоба куэлас. Кама берсеркери. Дасрулебулия. Меминта могахсено диди мадлоба куэлас, винц мохотит дгэс. Винц вихуребт онлайнши. Ютубзе. Да, бодиши Георги Кирвалидзе ситуас мтхос. Могесалмебит исев да исев. Минда Илия Меликия реванши гамовква. Да шемдег инвенти вибрзолот ак. Ам гамас рингзе ак. Садари Илия Меликия. Илия Меликия. Илия Меликия. გიო კირვალიძე, გიწევს, ამიტომ დავილაპარაკოთ ამის შესახებ დეტალებზე. გიო, მე გპირდები რომ გიორგი მელიქიას აკაა ჩემპიონობაში. კი ბატონო. ჩემ გამო ჩამოვიდა ფოთიდან ის თანახმა და გვინდა რომ ვიბრძოლოთ აი ამ რინგზე შემდეგი ინვენტი. ჩვენ ყველაფერს ვიზავთ ამისთვის. მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო, მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღევანდელი საღამოს გენერალური სპონსორი იყო კომპანია ლიდერბეთი, რომელიც დიდხანს გვითხას გვერდით. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია ამბოლს. ასევე დიდი მადლობა ბექან ემსი წვერიძეს იურიდიულ კომპანიას. და დიდი მადლობა თქვენ ყველამ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, კომენტარის დაწერა და ვიდეოს გაზიარება. მომავალ შეხვედრამდე.